დილა მშვიდობისა, ზაფხულის კიდევ ერთ ჩვენიერ დილას ვიწყებთ ცხადია საქმიანად, ვიწყებთ Pirveli-ზე, მოვუწყებლობთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის ტალღებზე. გაცოცხლებულია კარგახანია უკვე სოციალური ქსელი, ყველა მისი მიმდინარეობით. შესაბამისად, ვისაც გაქვთ საქმიანი განწყობა დილიდან, შეგიძლიათ დატკბეთ ჩვენით YouTube-ის, Facebook-ის, ნებისმიერ სხვა თქვენთვის ხელმისაწვდომი, ჩვენგან კი ყოველმხრივ დაფარული სოციალური ქსელის საშუალებით. წარმატებულ და შემოსავლიან დღეს გისურვებთ, ამის რამდენიმე მაგალითსაც მოგიტანთ. მიხარია, რომ ეს მაგალითები არის ქართული. დილიდან დავითვალოთ ფული, სამწუხაროდ ჯერჯერობით სხვისას დავითვლით. ამჯერად აუდიტორების და აუდიტორული კომპანიებისა. ცხადია ამ რეიტინგს Forbes-ი აქვეყნებს, აბა ვინ თუ არა Forbes-ი და რეიტინგები. ერთადერთი ასოცირებული და ვალიდური წარმომადგენლობა რეიტინგებთან დაკავშირებით, მოკლედ ქართული და საქართველოში მოღვაწე აუდიტორული კომპანიების შემოსავლებმა 2016 წელს არც მეტი არც ნაკლები 93,265,145 ლარი შეადგინა. 2016-ში მთლიანი შემოსავლების 74% სწორედ ტოპ 10 აუდიტორულ კომპანიაზე მოდიოდა ბუღალტრული აღრიცხვის ანგარიშგებისა და აუდიტის ზედამხედველობის სამსახურის მონაცემებით. შედარებით ახალშექმნილი უწყება არის ფინანსთა სამინისტროს წიაღში, თუმცა საკმაოდ საინტერესო და საქმიანი მომავლით 10 ყველაზე მაღალ შემოსავლიანი აუდიტორული ფირმის შემოსავალმა გასულ წელს 63 მილიონს გადააჭარბა. შარშან ყველაზე მეტი შემოსავალი მიიღეს. EY საქართველო, ანუ იგივე Ernst & Young-ი საქართველო მათი შემოსავალი შარშან 18,78,924 ლარი იყო. PricewaterhouseCoopers 12 მილიონ ნახევარი. კომპანია BDO, BDO Georgia 9,775,000 მესამე ადგილზე. KPMG Georgia 8,291,000 მეოთხე ადგილი. კომპანია Deloitte & Touche, ესეც გეცოდინებათ 8,175,000. შპს ცოდნისა 1,880,000, შპს RSM საქართველო 1,856,521, შპს Grant Thornton 1,853,000, Baker Tilly Georgia 1,900,000, 1,518,000 და ასევე კომპანია Nexia TA 853,000. ეს არის ათეული, რომელიც იმედია კარგად ჩანდა ჩვენს გრაფიკაზე. წარმატებები მინდა უსურვო საქართველოში მოღვაწე აუდიტორულ კომპანიებს, მეტი და მეტი შემოსავალი მათ, განსაკუთრებით მათ კლიენტებს, თქვენს და მოკლებრივ ყველას. სხვა შორის არ იძლევა ცუდ მაგალითს შემოსავლებზე გამახსენდა არც საქართველოს ნავთობისა და გაზის კორპორაცია, რომელმაც 2016 წელი მკვეთრად გაუმჯობესებული ფინანსური მაჩვენებლებით დაასრულა. კომპანიის მოგება 2,5-ჯერ არის გაზრდილი, წმინდა მოგებამ და კომპლექსურმა შემოსავალმა 78 მილიონ ლარს გადააჭარბა, 59 მილიონით 159,5 მილიონამდეა გაზრდილი საოპერაციო საქმიანობიდან მიღებული შემოსავალი, ასევე გაზრდილია კორპორაციის ჯამური შემოსავალი და 2016 წელს მან 623,6 მილიონ ლარამდე გაზარდა, რაც 28%-ით მეტია 2015 წლის მონაცემებზე. 2015 წელს ეს ციფრი 495 მილიონ 400,000 ლარი იყო. 2016 წლის ბოლოს ნავთობისა და გაზის კორპორაციის აქტივები 1,591 მილიონ ლარს აღემატებოდა. თავად კომპანიაში განმარტავენ, რომ გარდაბნის კომბინირებული ციკლის თბოსადგურის მშენებლობისა და ექსპლუატაციის შედეგად კორპორაციამ შემოსავლების დივერსიფიცირება მოახდინა. 2016 წელს შემოსავალი ელექტროენერგიის წარმოებიდან და მოწოდებიდან 184,4 მილიონი ლარია. რაც თქმის, მოკლედ, ხოლო საოპერაციო მოგებამ აი ამ კონკრეტულ აღნიშნულ სეგმენტში 102 მილიონ ლარს გადააჭარბა. ისიც უნდა აღინიშნოს, რომ ნავთობისა და გაზის კორპორაციამ 2016 წელს წარმატებით განახორციელა 250 მილიონი ამერიკული დოლარის ევროობლიგაციების რეფინანსირება. კომპანიის ევროობლიგაციები ლონდონის საფონდო ბირჟაზე გასულ კვირას დაიხურა ფასით
105.5, ეს არის 5.1%-იანი შემოსავლიანობით. სწორედ დღეს ამ თემაზე სტუმარიც გვეყოლება და ის არ იქნება ერთადერთი, ხო და მოდი ახლა ვნახოთ საქმიანი დილის ანონსიც. საქმიანად დაწყებისათვის დილიდან ზრუნავენ ნინო ზამბახიძე, საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე და მისი სტუმრები, ლაშა ლაბაძე, აისეტის კვლევითი ინსტიტუტის აღმასრულებელი დირექტორი და ნანა ჯანაშია, სენის აღმასრულებელი დირექტორი. გვესტუმრება ნანა ტაბიძე, ლინატა ტურის დამფუძნებელი, თაზო კუპრეიშვილი, ონჯის მთავარი რედაქტორი, ომარ ოგბაიძე, საქართველოს ნავთობისა და გაზის კორპორაციის მრჩეველი, ინვესტორებთან ურთიერთობის საკითხებში და ზაზა აბაშიძე, სპორტული თემით შემოგვიერთდება. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა TV Pirveli-ზე. მოკლედ წარმატებები და 2017-ში კიდევ უფრო მეტად გაზრდილი ფინანსური შემოსავლები საქართველოს ნავთობისა და გაზის კორპორაციას იმედია მონაგარით სწორად იქნება მიმართული საქართველოს საპარტნიორო ფონდის და მთავრობის მიერ. აქციათა 100%-ს როგორც მოგეხსენებათ კორპორაციის საპარტნიორო ფონდი ფლობს, რომელიც თავის მხრივ სახელმწიფო საკუთრებაშია, ხოლო აქციების 100%-ის მართვის უფლებით ეკუთვნის საქართველოს ენერგეტიკის სამინისტროს. კორპორაციის საწესდებო კაპიტალი შეადგენს 572.591.100 ლარს. ყოველ შემთხვევაში დეკლარირებული ბოლო მონაცემები ეს გახლავთ. საწესდებო კაპიტალი კი დაყოფილია 28.629.555 ჩვეულებრივ აქციად და ერთი აქციის ნომინალური ღირებულება ჩემო ბატონო 20 ლარს შეადგენს. აი, ბოლოს ენერგეტიკის მინისტრმა დახურა კიდეც ეს კადრი, კახი კალაძის ფონზე ჩაიხურა ჩვენი ინფორმაცია ნავთობისა და გაზის კორპორაციის შესახებ. ვივატ. მიუბრუნდეთ კერძო სექტორს, იმედია გაზდილ შემოსავლებზე კიდევ ერთ მსუყე ამბავსაც მოგიყვებით, იუვებერის საექსპორტო გეგმების წარმატებაზეც უნდა გესაუბროთ. ამის კარგი წინაპირობაც უკვე შექმნილია. საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს CIP-ის აწარმოა საქართველოში მე იმდენჯერა დაღვრილი ჩემი სიყვარულით ამ აწარმოა საქართველოს მიმართ, რომ აღარ გავაგრძელებ ექსპორტის მხარდაჭერის მიმართულების ფარგლებში ქართულმა კომპანია იუვებერის ლურჯი მოცვი, პომიდორი, ქინძი, ოხრახუში, კამა და სხვა სახის მწვანილი იმედია მადაზე მოგიყვანეთ, მაგრამ ერთი წუთით ყატარში ექსპორტზე გაიტანეს. და ეს მერწმუნეთ უფრო მაგარია, იმიტომ რომ ჩვენ ომბალოს და ოხრახუშს როგორმე ვნახავთ ჩვენ სამყოფს საქართველოში. ივნისში ყატარში ახალი ექსპორტიორი ქვეყნების და კომპანიების მოძიება დაიწყო, განსაკუთრებული ინტერესი კი საკვები პროდუქტების მწარმოებელი კომპანიების მიმართ გაჩნდა. ყატარის უმსხვილესმა კომპანიებმა საქართველოს საელჩოს პოტენციური პარტნიორების იდენტიფიცირებაში დახმარებისთვის მიმართეს. მათაც ტრადიციულად იყო ჩაღეს, რასაც თავის მხრივ აწარმოა საქართველოში გააქტიურება მოყვა და მის წარმომადგენლები 100-ზე მეტ კომპანიას დაუკავშირდნენ და ინფორმაციების გაცვლაც დაიწყო. შედეგმაც რა თქმა უნდა არ დააყოვნა დიდად, უნდა დაველოდოთ ჯამში, როდის იქნება ეს შედეგი და მალე ერთიანად რამდენიმე თუ არა თითო კარგ ამბავს აუცილებლად შემოგთავაზებთ. ფაქტია, რომ ყატარის მიმართულებით ჩვენი ბოსტნეული საკმაოდ პოზიტიურად ვერ ვიტყვი. ძალიან მოთხოვნადია ეს ამბავი და მე მგონი ჩვენზე მეტად უფრო მოწონთ და სურთ რომ მიიღონ ქართული ბოსტნეული, რასაც მე მხოლოდ მივესალმები. დროა უკვე შედარებით მოწყენილი, მაგრამ მაინც ფორმაში მყოფი ანა ლაპიაშვილი შევაწუხოთ. მოწყენილი იმის გამო, რომ ნელ-ნელა გადავა ალბათ ტვირთი კადრის და უკვე წვილად ცეული ანა ლაპიაშვილზეც, რადგან მისი პროლოგის დრო დგება და აი ამ საყოველთაო კაკაფონიის ფონზე რო შევბერეთ, ეხა ანა ლაპიაშვილი შევბერავს ხალბატონებო და ბატონები. დილომშვიდობისანა. დილომშვიდობის გიორგი, მესალმებით ჩვენს მაყურებლებს და რადიო მსმენელებს, რადიო ჰერეთზე და თბილისზე, რა თქმა უნდა. ბევრისთვის ალბათ განსაკუთრებით სასიხარულოც იქნება სიახლე, რომლის გავრცელებაც არც აგენტოებს დაუგულიათ გუშინ და არც სოციალურ ქსელებში მოკლებია მას პოპულარობა. H&M-ის შემოდგომაზე თბილისში პირველ მყიდველს უკვე ოქტომბრიდან ელოდება და თან 3 სართულზე ერთდროულად 3000 კვადრატულ მეტრზე განთავსებული მაღაზია მსურველებს კარგად ნაცნობ სამოსის ხაზს შესთავაზებს. კარგად ნაცნობს მათთვის, ვინც საქართველოს ფარგლებს გარეთ
ზოგადად ხშირად მოგზაურობს ქართველებისთვის საყვარელ მაღაზიადაც ხშირად მოიხსენიებენ ხოლმე H&M-ს, რომელიც საშუალო სეგმენტის მომხმარებელს პრინციპში ხარისხიან სამოს თავაზობს. ძალიან გვიხარია, რომ როგორც იქნა საქართველოში პირველ მაღაზიას ხსნით, ჩვენთვის დიდი პატივია თბილის მოდის მოყვარულებსა და ჩვენს მომავალ მომხმარებელს ახალი სტილის პოვნის და რაციონალური შოპინგის საშუალება მივცეთ და მოდეში საკუთარი განაცხადის გაკეთებაშიც დავეხმაროთ. ეს განცხადებაა კლაუდია ოსვალდის, H&M-ის რეგიონალური მენეჯერის ავსტრიაში, სლოვენიაში, ხორვატიაში, სერბეთსა და საქართველოში. H&M-ში ქალის მამაკაცის და ბავშვის ტანსაცმლის ფეხსაცმლის აქსესუარების თეთრეულის ძალიან ფართო ასორტიმენტია და მაღაზიათა ქსელი, რომლის დამსაქმებელთა ჯამიც მთელი მსოფლიოს მასშტაბით 161,000 აღემატება, წარმატებულ წელს ითვლის წელსაც 2017-ის პირველ კვარტალში მისმა სუფთა მოგებამ მარტი-მაისის შუალედში 10%-იანი ზრდა აჩვენა და 697 მილიონი დოლარი შეადგინა. მხოლოდ მოგებაზე ვსაუბრობ ამ შემთხვევაში, ამასაც ხაზი უნდა გავუსვათ. H&M-თან ერთად კომპანია რამდენიმე ბრენდს აერთიანებს: Cheap Mondays, Other Stories, Monkeys, Weekdays, H&M Homes და H&M Groups. ჯამში 72 ქვეყანაშია წარმოდგენილი, საქართველოს იქნება მათ შორის და 4300-ზე მეტი მაღაზია აქვს, რაშიც ასევე ფრანჩაიზის ფლობელი ობიექტებიც არის, რა თქმა უნდა, მოაზრებული. 2016 წლის მონაცემებით გაყიდვების მაჩვენებელმა DGG-ს ჩათვლით დაახლოებით 223 მილიარდი შვედური კრონა შეადგინა. ეს უკვე გაყიდვების ნაწილიანად წინა წლის მაჩვენებელია. მოკლედ, ჩაცმის მოყვარულებისათვის კარგი ამბები და ქართული ბაზრისთვის კიდევ უფრო კარგი ამბები გვაქვს. დარწმუნებული ვარ, რომ ასეთ სიახლეებს არ მოგაკლებთ საქმიანი დილა და ნახოთ, როგორ იქნება ზაფხულის პერიოდში მსგავსი სიახლეების პრინციპში გავრცელების ტემპები. თუმცა ამას რა თქმა უნდა ჩვენი მაყურებელიც ჩვენთან ერთად გაიზიარებს. ასეთი ამბები მაქვს მე დღევანდელი დღიდან. შენ ქართული პროდუქციის საზღვრის გარეთ გატანაზე და მასე H&M-ი, რომელიც ჩვენი ვებგვერდის BMG-ის წყალობით გუშინ ლამის თავარ ჰიტად იქცა. ყველაზე მეტი ჰიტები ქონდა ამ ამბავს, მაგრამ ეს ჰიტები ქონდა ანას და ძალიან ბევრ ბანოვანს კიდე ამ ქალაქში და ამ ქვეყანაში. ცხადია, ძალიან მნიშვნელოვანი სეგმენტია და H&M-ი ჩვენი ტიპის ქვეყანაში აუცილებლად უნდა იყოს. მე ვიზიარებ თქვენს ბედნიერებას. ჩემ თავსაც ულოცავ, პირველ რიგში ულოცავ ქვეყანას. თბილისი გალერეას ულოცავ, რომ მათ შეძლეს და სამსართულზე, ხო, ანა? 3 სართული, 3000 კვადრატული მეტრი. ეს არ არის პატარა ფართი. ნამდვილად. ყველაზე რბილად რომ ვთქვათ. ამიტომ გონია, რომ მესეურებს საკმაოდ სწორად ექნებოდა ეს ყველაფერი გათვლილი და საკმაოდ კარგი და ლამაზი ინფრასტრუქტურა დაიტვირთება კიდევ ერთი საერთაშორისო ბრენდით. H&M-ისგან ძალიან ისეთი აჟიტირებული ანა ლაპიაშვილი აბა როგორ წარადგენს ახლა კალენდარს, თუ რა მოხდა მნიშვნელოვანი 5 ივლისს მსოფლიოსა და საქართველოში. მოდი ვნახოთ ღირსშესანიშნავი თარიღები, უწვალიათ, უმუშავიათ, თან ისეთი მოტივირებული ხალხია ბიზნესმენია საქართველოში, რომ არ გაუშვა ახლა კალენდრის ეს კოლაჟი, ძალიან დაწყდებათ გული. კალენდრის კოლაჟია ეთერში. 1687 წლის 5 ივლისს ისააკ ნიუტონმა გამოაქვეყნა საკუთარი მეცნიერულ მიღწევათა შორის ერთ-ერთი მთავარი ნაშრომი ნატურალური ფილოსოფიის მათემატიკური საწყისები. ნაშრომში მეცნიერმა მსოფლიო მიზიდულობა აღწერა. ნიუტონი პირველი იყო, ვინც ჩამოაყალიბა დედამიწის და პლანეტების მოძრაობის მმართველ ძალთა შესახებ ბუნების კანონთა მთელი წყება. მასვე ეკუთვნის კეპლერის კანონების მათემატიკური ანალიზი, რომელშიც ამტკიცებს, რომ ციური სხეულები მოძრაობენ ორბიტაზე. ნაშრომებში გადაადგილების კანონთა შესახებ ნიუტონმა დასაბამი მისცა მეცნიერებას კლასიკური მექანიკის შესახებ. 1879 წლის 5 ივლისს დაიბადა დუაიტ დევისი, ამერიკელი ჩოგბურთელი და პოლიტიკოსი. დევისის ინიციატივით 1900 წლიდან დაიწყო ტურნირები ჩოგბურთში მამაკაცებს შორის, რომელიც დღეს დევისის თასის გათამაშების სახელით არის ცნობილი. მოგვიანებით დუაიტ დევისი ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობის წევრიც იყო, ის 1945 წელს გარდაიცვალა. 1889 წლის 5 ივლისს დაიბადა ცნობილი ფრანგი მწერალი ჟან კოქტო. მისი შემოქმედება შეიცავს თითქმის ყველა ავანგარდისტული მიმდინარეობის დადაიზმის, კუბიზმის, ფუტურიზმის, სიურეალიზმის ნამუშევრებს. კოქტოს ეკუთვნის ლექსების კრებულები, რომანები, ფსიქოლოგიური დრამები, მონოდრამა, პიესები. მწერალი მუშაობდა კინოსცენარებზე, აქვეყნებდა ესეებს თანამედროვე მუსიკის, მხატვრობის და ლიტერატურის შესახებ. ახდენდა ანტიკური თემების, ძველი ლეგენდებისა და მითების სტილიზებულ დამუშავებას. კოქტო ქადაგებდა ხელოვნების თავისუფლებას, პოლიტიკის, სოციალური საკითხების, რელიგიის
ეკონომიკური სინამდვილის უგულებელყოფას. მწერალი ცხოვრებისეულ ფილოსოფიურ აზრს ზერეალურ შეეძებდა, ამიტომ კრიტიკოსთა უმრავლესობა მას სიურრეალისტად მიიჩნევს. 1955 წლიდან ჟან კოქტო ბელგიისა და საფრანგეთის აკადემიის წევრი გახლდათ. საქმიანი დილას უკვე ბიზნეს სიახლეებით განვაგრძობს. თამბაქოს კონტროლის ალიანსი მთავრობას კანონის დარღვევაში ადანაშაულებს და ორგანიზაცია აცხადებს, რომ 1 ივლისამდე საქართველოს მთავრობას თამბაქოს ნაწარმის სტანდარტიზებული შეფუთვის შესახებ ნორმატიული აქტი უნდა მიეღო, რომელიც 2018 წლის 1 იანვრიდან უნდა ამოქმედდეს. თუმცა ჯანდაცვის სამინისტროს მიერ მომზადებულ დოკუმენტს ხელი არ მოეწერა, რადგანაც ეკონომიკის და ფინანსთა სამინისტროებს შენიშვნები აქვთ. ეკონომიკის სამინისტრომ საერთოდაც ფორმალურად მხოლოდ სიტყვიერად შენიშნა, ტექსტი არ წარმოუდგენია. ფინანსთა სამინისტროს კი არარელევანტური შენიშვნა ჰქონდა, რომელიც ჯანდაცვის სამინისტრომ გაითვალისწინა. აცხადებენ ალიანსში და აღნიშნავენ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ფინანსთა სამინისტრომ ყოველგვარი დასაბუთების გარეშე დოკუმენტებს ვიზა არ მისცა, ალიანსი დარწმუნებულია, რომ დოკუმენტი ხელოვნურად გამიზნულად თამბაქოს ინდუსტრიის დაკვეთით დაიბლოკა, რათა თამბაქოს ახლად მიღებულ კანონში ცვლილებების მოსამზადებლად და სადა შეფუთვის წესის ამოქმედების ვადის გადასატანად ნიადაგი მომზადებულიყო. მათივე თქმით, კანონის დარღვევით მთავრობამ თამბაქოს ინდუსტრიას ხელოვნურად შეუქმნა საფუძველი უჩივლოს საქართველოს სახელმწიფოს საერთაშორისო სასამართლოებში და სარჩელები მოიგოს კიდეც, რაც ერთის მხრივ სერიოზულ ჯარიმებს და რაც მთავარია ქვეყნის დისკრედიტაციას გამოიწვევს. კონკურენციის სააგენტომ კი ავიაგადაზიდვების ბაზარზე კონკურენციის შემზღუდავი ფაქტები ვერ აღმოაჩინა. სააგენტოში განმარტავენ, რომ ავიაგადაყვანებზე კარტერული გარიგებების და უპირატესი კონკურენციის შემზღუდავი ფაქტები არ ფიქსირდება და ამავდროულად არ არსებობს ტექნიკური ბარიერები, არ იზღუდება ბაზარზე ახალი ლიცენზიანტის შესვლა. მარტივად რომ ვთქვათ, კონკურენციის სააგენტოს შეფასებით ავიაგადაყვანების ბაზარი ერთ-ერთი ყველაზე განვითარებადი და კონკურენტუნარიანია. ეს მოცემულობა კი რამდენიმე მახასიათებლით არის მათი მხრიდან დადასტურებული. ეს არის ავიაოპერატორების და მგზავრთნაკადის ზრდა, სერვისის გაუმჯობესება და არჩევნის მრავალფეროვნება. ამავდროულად არც აეროპორტის მმართველი თურქული კომპანიის მხრიდან დასტურდება თურქული კომპანიების ლობიზმის ნიშნები, კერძოდ კი ტარიფი აეროპორტის მოსაკრებელი ყველა მოთამაშისთვის თბილისში, ქუთაისსა თუ ბათუმში თანაბარია. ქართლის ქარის ელექტროსადგურმა ივნისში 8,762,000 კილოვატ-საათი ელექტროენერგია გამოიმუშავა. ელექტროენერგეტიკის განვითარების ფონდის ცნობით გამომუშავება 1,562,000 კილოვატ-საათით აღემატებოდა ივნისისთვის პროგნოზს. სადგურის მიერ ჩართვის დღიდან გამომუშავებული და მიწოდებული ელექტროენერგია კი ჯამში 53,600,000 კილოვატ-საათში ადგენს. ცნობილია, რომ ქართლის ქარის ელექტროსადგურის აქტივები საქართველოს საფონდო ბირჟაზეა განთავსებული. საჯარო შეთავაზებით კი იქნება პრეცედენტი, რომელიც საქართველოს მოქალაქეებს პროექტში წილის შეძენის შესაძლებლობას მისცემს. მუნიციპალური განვითარების ფონდი კურორტ აბასთუმანის მასშტაბური რეაბილიტაციისათვის ემზადება. ფონდის ინფორმაციით, აბასთუმანში ასტროფიზიკური ობსერვატორიის ტერიტორიაზე მასშტაბური სარეაბილიტაციო სამუშაოების პროექტის შეფასება უახლოეს დღეებში უნდა დასრულდეს. სწორედ შეფასების დროს დაზუსტდება საინვესტიციო თანხები და რეაბილიტაციის ვადა. შეფასების შემდეგ კი მათი ცნობით უახლოეს მომავალში დონორი მსოფლიო ბანკი ტენდერს გამოაცხადებს და კომპანიის შერჩევის შემდეგ სარეაბილიტაციო სამუშაოები დაიწყება. ფონდის ცნობით ასევე იგეგმება სახლების, საბაგიროს ობსერვატორიის მიმდებარე ტერიტორიის რეაბილიტაცია, ასევე გზების და ბილიკების კეთილმოწყობა. გაცხადებული ინფორმაციის თანახმად პროექტის ფარგლებში დაგეგმილი არის დიდი ტელესკოპის შენობის რეაბილიტაციაც. საქართველოში გეოგრაფიული აღნიშვნის მიმართულებით არსებულ სამუშაოებსა და გამოწვევებზე კონფერენცია შედგა, სადაც სოფლის მეურნეობის სხვადასხვა სექტორის, მათ შორის რძის პროდუქტების, ღვინის და ჩაის მწარმოებლები იყვნენ მონაწილეებად წარმოდგენილნი. ღონისძიება სოფლის მეურნეობის მინისტრმა გახსნა და ლევან დავითაშვილმა აღნიშნა, რომ პროდუქციაზე გეოგრაფიული აღნიშვნები მცირე ზომის მწარმოებლებს საშუალებას აძლევს ახალი ბაზრები აითვისონ. კონფერენციის მონაწილეებს ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის წარმომადგენლობის დირექტორმა მიმართა.
პოლონეთის ერთ-ერთი მსხვილი სავაჭრო ქსელიდან კონტრაფაქციული ქართული ღვინოები გაყიდვიდან ამოიღეს. ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარე გიორგი სამანიშვილმა აღნიშნა, რომ პოლონეთის ერთ-ერთ სავაჭრო ქსელში აღმოჩენილია უკრაინაში წარმოებული ღვინის ეტიკეტზე დატანილი ქართული დაცული ადგილწარმოშობის დასახელება კახეთი. იმიტირებული ქართული ღვინოები გაყიდვიდან ამ დროისთვის უკვე ამოღებულია. ვანში კომპოზიტური მინის საწარმო ნოემბერში ამუშავდება პროექტს ბიზნესმენ ბეჟან წაქაძის კომპანია New House ახორციელებს. კომპოზიტური მინის საწარმო ფართო ასორტიმენტის სამშენებლო მასალებს დაამზადებს, რომელიც 25-30%-ით იაფიჯდება და მეტი მდგრადობით გამოირჩევა ჩვეულებრივთან შედარებით. ქარხანაში დამზადდება არმატურის ნაწარმი, ასევე სანიაღვლე სისტემებისათვის განკუთვნილი დეტალები. წაქაძე ამბობს, რომ პროდუქციაზე საკმაოდ დიდი მოთხოვნა და დაინტერესებაა რეგიონის ქვეყნებიდან, ასევე ისრაელიდან. საერთაშორისო ბაზრებსაც უნდა გადავხედოთ. Samsung-ის სამხრეთ კორეაში მსხვილ ინვესტიციას აანონსებს. კომპანია ახალი თაობის smartphone-ებისათვის მეხსიერების ჩიპების და ეკრანების წარმოებაში ლიდერობის შენარჩუნებისათვის მინიმუმ 18,6 მილიარდიან ინვესტიციას განახორციელებს და ამ გზით ქვეყანაში თითქმის 500 მილიონი სამუშაო ადგილის შექმნას პირდება. Reuters აღნიშნავს, რომ ეს ინვესტიცია ხაზს უსვამს Samsung-ის სურვილს გააფართოვოს ლიდერობა მეხსიერების ჩიპების წარმოებაში, რაც საუდნელია, რომ კომპანიას წელს რეკორდული მოგების დაფიქსირების შესაძლებლობასაც მისცემს. TrendForce-ის უახლესი მონაცემებით ამ წლის პირველ კვარტალში სამხრეთ კორეულ კომპანიაზე მეხსიერების ბარათების გაყიდვიდან მიღებული შემოსავლის 40,4% მოდიოდა. კომპანია Uber-მა კი კიევში პრემიუმ სერვისი Uber Black გაუშვა. უკრაინული მედია წერს, რომ Uber Black-ის მომხმარებლებს ტაქსით მომსახურებისას შესთავაზებენ პრემიუმ კლასის ავტომობილებს, მაგალითად Audi A6, Mercedes E-Class, BMW X5, Toyota Land Cruisers ან Toyota Camry-ს. მგზავრობის ღირებულება კი მინიმუმ 120 გრივნა იქნება. ჩვენ ასევე ვთავაზობთ ფიქსირებულ ტარიფებს ბორისპოლის აეროპორტში, მარცხენა სანაპიროზე 450 გრივნა და მარჯვენა შემთხვევაში 650, ამბობენ Uber-ში. და ინფორმაცია მათთვის, ვინც შტატებში მოგზაურობას გეგმავს, Turkish Airlines-ის თვითმფრინავის ბორცვზე შტატების მიმართულებით ფრენისას ელექტრონული მოწყობილობების შეტანაზე აკრძალვა მოიხსნა. შესაბამისად, მგზავრებს თვითმფრინავის ბორცვზე ნოუთბუქების ატანის შესაძლებლობა ექნებათ. Turkish Airlines-ის გენერალური დირექტორი Twitter-ის მიკრობლოგის საკუთარ გვერდზე წერს, რომ შეზღუდვა 5 ივლისიდან მოიხსნება. მეორეს მხრივ კი შტატებისა და ინგლისის მიერ ზოგიერთი ქვეყნების მიმართ დაწესებული ელექტროსაქონლის შეტანის აკრძალვების დასაძლევად სტამბოლის თურქის სახელობის აეროპორტში ქლირსქანის სისტემა დამონტაჟდა, რომელიც ნებისმიერი სახის ასაფეთქებელ საშუალებას პოულობს. ამ საკითხებთან დაკავშირებით შტატებს სატრანსპორტო უსაფრთხოების ადმინისტრაციის წევრები სტამბოლს დღეს ეწვევიან და აეროპორტში დამონტაჟებულ უკვე ახალ დანადგარებს ადგილზე გაიცნობიან. ახლა კი დღევანდელ დღის წესრიგს გადავხედოთ უკვე ლოკალური და საქართველოს მასშტაბით. აცს რომ 15 დააკლდება ტექნოლოგიურ პარკში დღეს ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი, ევროპისა და მდგრადი განვითარების სამინისტრო და დამოუკიდებელ დირექტორთა გაერთიანება გამართავს კონფერენციას, რომელსაც ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი გიორგი გახარია გახსნის. 11 საათზე კი ასოციაციის ქალი და ბიზნესი ორგანიზებით სასტუმრო რედისონში მრგვალი მაგიდაა დაგეგმილი. ევროკავშირის ღია ბაზარი, ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცე ლატვიის გამოცდილება და მიღწეული შედეგები თემაზე. 12 საათზე საქართველოს ბანკის სათავო ოფისში უკვე საქართველოს ბანკის გენერალური დირექტორის მოადგილე მიხეილ გომართელი გეგმავს პრესკონფერენციას, სადაც ახალ საქართველოს ბანკის მომხმარებელთან ურთიერთობის პროგრამას წარადგენს. ასევე 12 საათზე ვიცე-პრემიერი განათლებისა და მეცნიერების მინისტრი 1000 წლეულის გამოწვევის ფონდის აღმასრულებელი დირექტორი მაგდა მაღრაძე და ვიპ საქართველოს გენერალური მენეჯერი საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში გეგმავენ სტუმრობა, სადაც ტექნიკური გადამზადების ცენტრის ფარგლებში მოწყობილ ლაბორატორიას დაათვალიერებენ და გადამზადების პროცესს გაეცნობიან. 15 საათზე კი ბრიფინგი პრეზენტაცია უნდა გაიმართოს კორუფციული სქემებით. ევროკავშირის და საელჩოების მონაწილეობით ასეთი არის დღის გეგმა. მოკლედ, ასეთი დღის წესრიგი გვაქვს, თუმცა ყველა სიახლესთან დაკავშირებით და არა მხოლოდ ჩამოთვლილ სიახლეებთან დაკავშირებით საქმის კურსში იქნება, რა თქმა უნდა, ტელეპირველის მაყურებლები და ასევე ჩვენი რადიოების ჰერეთის და თბილისის მსმენელები ზუსტად 15 საათზე ბექა ბაციკაძესთან
თვისთან ერთად და საღამოს უკვე 22 საათსა და 30 წუთზე. სულ რამდენიმე წამში კი საქმის ყურში რა ხდება სავალუტო ბირჟაზე, გიორგი ჩავაყენებს. დოლარი ლართან მიმართებაში ისევ გაუფასურდა. სულ მცირედით ჩამოსდა 2.4-ს ამ ნიშნულს, თუმცა 1 დოლარის ფასი მაინც ხმამაღლა შეგვიძლია ვთქვათ, რომ 2 ლარი და 39 თეთრია. ესეა 2.4-ს ჩამოვდით. ცვლილება ეროვნულ ვალუტასთან მიმართებაში თეთრის 7/100 შეადგინა. გაუფასურდა ევროც, რომლის ფასიც 2 ლარი და 72 თეთრი გახდა. ლირას ღირებულება 67 თეთრია, ფუნტ სტერლინგისა 3 ლარი და 10 თეთრი. მადლობა, რომ ესეთი შინაარსიანი და დიდი ჭრა მქონდა საიმისოდ, რომ თქვენთვის ვალუტის პროგნოზი მეთქვა. ამას ყველაფერს ახლა ვაბრუნებ უკან, რადგან ვიცი, რომ მანას ინფორმაციას გარემოს ეროვნულ სააგენტოს ცნობებზე დაყრდნობით გაცილებით მეტი მაყურებელი ელოდება, მიუხედავად იმისა, რომ ყველა საქმიანია, ყველა საინტერესებს, მაინც როგორი ამინდი იქნება დღეს საქართველოში. თან ამბობენ საქმიან დილაში ყველაზე სწორი ამინდის პროგნოზია, აი ზუსტად ამბობთ. კარგი, მოდი, რამდენიმე წამში ანა ლაპიაშვილი, Seoul Development-ი და ამინდის პროგნოზი. ეროვნული სააგენტო კი ტყობინება, რომ ამინდი საქართველოში განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შევამავალი ცივი და ნოტიო ჰაერის მასების და სამხრეთიდან მოქმედი ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია შესაბამისად, რომ გამოშვებით ღრუბლიანობის მატება დასავლეთ საქართველოს უმეტეს, აღმოსავლეთ საქართველოს ზოგიერთ რაიონში ხანმოკლე წვიმა ელჭექი და ზოგან შესაძლოა იყოს ქარიც. აღმოსავლეთ საქართველოში კი შესაძლოა იყოს სიტყვაც, ზოგან იქროლებს დასავლეთის მიმართულების ძლიერი ქარი. რაც შეეხება ქალაქების მიხედვით დღევანდელ პროგნოზს, სოხუმში ხანმოკლე წვიმა მოსალოდნელი და 26 გრადუსი დაფიქსირდება, ზუსტად ანალოგიური პროგნოზი არის ნავარაუდები ბათუმშიც, მოკლე დროით წვიმა და 26 გრადუსი. ქობულეთშიც იწვიმებს და 24 გრადუსი იქნება, ქუთაისში კი წვიმასთან ერთად ელჭექიც არის ნავარაუდები და აქ 28 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ზუგდიდში 27 გრადუსი იქნება და აქაც მცირე წვიმა ნავარაუდები, ოზურგეთშიც 27 გრადუსი დაფიქსირდება. ონშიც ანალოგიურად წვიმა და ელჭექი არის ნავარაუდები და 27 გრადუსი ისევე როგორც გორში. ცხინვალში 26 გრადუსი იქნება წვიმასთან ერთად, მარნეულში 32, რუსთავში კი უნალექოთ ჩაევრის დღე და 32 გრადუსი დაფიქსირდება. ახალციხეში იწვიმებს და 30 გრადუსი იქნება, ბორჯომშიც წვიმა ნავარაუდები და 29 გრადუსი, ბაკურიანში კი იწვიმებს და 27 გრადუსი დაფიქსირდება მაქსიმალური ტემპერატურა. ახალქალაქში 26 გრადუსია მოსალოდნელი, სტეფანწმინდაში 24, თელავში წვიმასთან ერთად ჰაერის ტემპერატურა მაქსიმუმს 36 გრადუსს მაინც მიაღწევს. რაც შეეხება დედაქალაქს, რო გამოშვებით ღრუბლიანობის მატებას ველოდებით, უმეტესად უნალექოთ, იქროლებს დასავლეთის მიმართულების გარდათ, რო გამოშვებით ძლიერადაც ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა კი 32 გრადუსი იქნება. ვისაც გონიათ, რომ 32 გრადუსი განსაკუთრებით ბევრი, შეგახსენებთ, რომ გუშინ 39 გრადუსი იყო ოფიციალურად გამოცხადებული. მადლობთ, დიდი მადლობა ანა. მე როგორც სწორბოვარი პარტნიორი შევეხიდები ახლა მას და როგორ იქნება ახლა ამ საყოველთაო მოსდასიცხიანების ფონზე, რომ დაავადებათა კონტროლის ცენტრის ინფორმაციები და რეკომენდაციები არ გავაცნოთ ჩვენს მაყურებელს, თუ როგორ უნდა ავირიდოთ მაღალი ტემპერატურისგან მიყენებული ზიანი. უბედურება იმაშია, რომ ბევრ სამქვეყანაში მაღალი ტემპერატურაც არ ჭირდება, ისეთ დაზიანებულები არიან. მაგრამ მოდი ახლა გადავხედოთ, რას გვთავაზობს ამირან გამყრელიძე და შესაბამისად დაავადებათა კონტროლის ცენტრი. მოკლედ, განსაკუთრებით იმ ადამიანებმა, ვინც უფრო ეგრეთ წოდებულ მოწყობილ ფენას მიეკუთვნება, ესენი გახლავთ 5 წლამდე ბავშვები, 60-65 წლის ზემოთ მოხუცები და ქრონიკული დაავადებების მქონე ადამიანები, უპირატესად გულ-სიძარღვთა სასუნთქი სისტემების დაავადებები და დიაბეტი, მათთვის არის ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანი და ისინი განსაკუთრებით ფრთხილად უნდა იყვნენ და მოერიდონ
მზეზე სიარულს, ფიზიკურ დატვირთვას, ზოგადად სეირნობას, ვეცადოთ რომ ოთახის შიდა ტემპერატურა იყოს 32 გრადუსზე, რას ნიშნავს რომ მე ავაწყე რა ეს კადრები. და რაც შეიძლება მეტი რაოდენობის სითხე მიიღონ, თუ ვითარდება მომატებულ ტემპერატურასთან დაკავშირებული პირდაპირ ჯანმრთელობის დაზიანება, აუცილებელია დაუყოვნებლივ მიმართოთ შესაბამის სამედიცინო დაწესებულებებს. ცხელ პერიოდში წყლით გადამტანი დაავადებების რისკი იმატებს და ხშირია დიარეები, ამიტომ უნდა ვიხმაროთ მხოლოდ და მხოლოდ საიმედო წყალი. ესეთი კი საქართველოში არის ბევრი. ასევე მომატებულია რისკი და არსებობს საკვებით გამოწვეული სხვადასხვა ეპიდაფეთქებების და რა თქმა უნდა ვიყოთ დარწმუნებულნი ზაფხულში, ზამთარში და საერთოდ ყველა დროს რომ საკვები, რომელსაც მივირთმევთ, უსაფრთხოა და განსაკუთრებით თავი ავარიდოთ კრემიანი და მძიმე საკვების მიღებას. მოკლედ მნიშვნელოვანია ასევე რომ ამ პერიოდში ფრთხილად ვიყოთ სხვადასხვა მწერებითა და ტკიპებით გადამტანი დაავადებებისგან. ასეთი რამ განაცხადა ბატონმა ამირამ განყრელიძე, რომელიც დაავადებათა კონტროლის ცენტრს წარმოადგენს და ხელმძღვანელობს ამ ცენტრს. იმედია გაითვალისწინებთ ამას ყველაფერს, ინფორმაციები ვრცლად არის წარმოდგენილი ჩვენი საინფორმაციო სააგენტო BM.GZ-ზე. რომელიც ჩვენთან ერთად ბიზნეს მედია საქართველოს ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია ზრუნვის ჩვენ შემოსავლებზე. შემოსავლებზე ზრუნავს TV Pirvelიც, რეკლამის დრო ახლოვდება. შეგახსენებთ, რომ ასევე მაუწყებთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით. დროებით სულ მალე დაგვრჩებით. ასე მავნებელია თუ არა ქართული სუნელები დარწმუნებული ვარ ამ თემასთან დაკავშირებით ბოლო რამდენიმე დღეა სოციალურ მედიაში უამრავი თქვენთაგანი ჩვენი ჩათვლით და აწუყო ჩვენი თამადობით და თუ რატო სულ რამდენიმე წუთში ადევნებთ თვალყურს შეიცავს თუ არა ქართული სანელებლები ტყვიას ინფორმაცია შტატებიდან საქართველოში ფართო დისკუსიის და დაპირისპირების საგანი გახდა რამდენიმე დღიან განხილვებში ყველაზე ბოლოს გუშინ დღის მეორე ნახევარში საკუთარი პოზიცია სურსათის ეროვნულმა სააგენტომაც დააფიქსირა სტუდიაში სტუმრობა ამ განცხადებამდეც და მანამდეც რამდენჯერმე ვთხოვეთ სააგენტოს წარმომადგენლებს და პასუხად უარი მივიღეთ განცხადებაში კი განმარტავენ რომ 2015-16 წლებში აღებულია 38 ნიმუში საიდანაც ტყვის შემცველობა დასაშვებ ნორმას აღემატებოდა მხოლოდ ერთ შემთხვევაში მათივე განმარტებით გიორგის ხათაშორის ადგილობრივ ბაზარზე მუდმივად მიმდინარეობს მონიტორინგი ტყვის შემცველობაზე სხვადასხვა სურსათში, მათ შორის სუნელებში და არსებული მონაცემებით მასშტაბური დარღვევები არ აღინიშნება და ქართული სუნელების შეზღუდვის გარეშე გადის 30-ზე მეტ ქვეყანაში, მათ შორის ევროკავშირის ქვეყნებში. სააგენტოს წარმომადგენლები აღნიშნავენ იმასაც, რომ სამწუხაროდ ამ თემასთან დაკავშირებით აქვთ ინფორმაცია, მაგრამ ჩვენ არ ყავს სტუდიაში. მას ვიძლებთ ამ შემთხვევაში, მიუხედავად რომ ბევრჯერ ვეცადეთ, როგორც გიორგი აღნიშნა, რომ ისინი ყოფილიყო აქ და მათი ინფორმაცია კომენტარი გვაქვს რამდენიმე წუთში შეგვეძლება რომ მოვისმინოთ თუმცა მოდი დავიწყოთ თემა და მაყურებელი რომელსაც შესაძლოა არ ქონდეს სრული ინფორმაცია ამ საკითხზე იმ სათავებთან მივიყვანოთ რამაც ეს ციებ-ცხელება გამოიწვია თემასთან დაკავშირებით დონჯის რედაქტორს მას პინძლობთ სწორედ ეს სააგენტო გახდათ ის ამ სააგენტოს განთავსებული ინფორმაცია გახდა მთავარი დისკუსიის საგანი თაზო კუპრეიშვილია ჩვენთან ერთად რამდენიმე წუთში პანიკის დათესვაში რო დაადანაშაულეს და ბევრნაირ მიმართულებაში და რამდენიმე წუთში გვექნება შესაძლებლობა ასევე რომ მაია ქვარცხავა ამერიკის ხმის ჟურნალისტი და რედაქტორი შემოგვიერთდეს საქმიანი დილის მაყურებლებისათვის მივესალმებით მაიასაც. აღარ არის მაია დილამშვიდობის არა უკაცრავად საღამომშვიდობის მაია საღამომშვიდობის თქვენთან დილამშვიდობის დიდი მადლობა რომ დამიკავშირდით მინდა მივესალმო ყველას მათ შორის თაზოს, რომელიც ახლა გავიგე, რომ რედაქტორია უნდაჭის ძალიან დიდ პატივს ვცემ ამ გამოცემას. მით უმეტეს იქიდან გამომდინარე ეს თემა რომ წამოწე და ესე თანმიმდევრულად მიყვება. ის კი არა მარტო რომ ერთხელ ეს გამოაქვეყნეს. არა, ყოველ დღე აკეთებენ განახლებას ინფორმაციას. დიდი მადლობა ამისთვის. ეს მიმდევრობა და მიმართება ონჯის ნამდვილად ახასიათებს მაია და მოდი გავაგზავნოთ თქვენთანვე ბარემ ეს თემა. რატო იყო მნიშვნელოვანი და რატო გახდა თქვენი აზრით მნიშვნელოვანი? გასაგებია რომ ონჯისთვის ეს პროფესიული სტანდარტია და ღირსების საქმე იყო, მაგრამ მეორეს მხრივ თემა, რომელსაც follow-up გაუკეთდა და შესაბამისად ამან გამოვავლინა რა. დღეს რა სტატუსი აქვს ამ თემას? თქვენი გადმოსახედიდან, ვაშინგტონიდან გისმენთ. სტატუსს რას მეკითხებით ჯანდაცვის დეპარტამენტის დამოკიდებით.
იცით რა, მე ველაპარაკე პრეს სპიკერს ჯანდაცვის დეპარტამენტის, რომელმაც დამიდასტურა, რომ ეს თემა არის კვლავ აქტუალური, რომ მასთან კვლავ მოდიან ამ ანალიზით, ტყვის ძალიან მაღალი, იცით რა სიტყვებს ხმარობენ, extremely high, ექსტრემალურად მაღალი, ან enormously high. ეს ჩვეულებრივი ეპითეტები არ არის, მით უმეტეს, როცა საქმე მედიცინას და მეცნიერებას შეეხება, იქ ძალიან ფრთხილი ტერმინებია ხოლმე და ეტყობა ძალიან შემაშფოთებელია სიტუაცია, როდესაც თვითონ ის რო აი ჩემთვის მაგალითად წითელი შუქი აინთო მაშინ, როცა ვნახე, რომ ქართულად ედო ნიუ-იორკის ჯანდაცვის დეპარტამენტს ეს განცხადება, იმიტომ რომ 8 მილიონიანი ქალაქია, წარმოიდგინეთ საქართველოზე რამდენად მეტია, ხო? ერთ-ერთი წამყვანი ჯანდაცვის დეპარტამენტია ამერიკის შეერთებულ შტატებში. და იქ რო ქართულად იდო განცხადება, ეს უკვე იყო იმის სიგნალი, რომ ჩვენ ამისთვის ძალიან დიდი ყურადღება უნდა მიგვექცია და როგორც კი მე წავიკითხე ეს ონდაჯიზე ეს ინფორმაცია, მაშინათვე მოვიდიე ვებგვერდზე, შემდეგ ვესაუბრე მათ პრეს სპიკერს, ვესაუბრე ბრუკლინში ექიმს, რომელსაც ყველაზე მეტი შეხება აქვს, იქ ყველაზე მჭიდრო ცხოვრობენ ქართველები, მოგეხსენებათ, ყველაზე დიდი ემიგრაცია ნიუ-იორკში და განსაკუთრებით ბრუკლინში. ნუ მივხვდი ახლა რომ იქ ყველაზე მეტია, რა თქმა უნდა, შანსი იმის, რომ ავიღო, იცით რა, სტატისტიკაზე ძალიან ძნელია ეს ლაპარაკი ერთი ექიმის მისაღებით, მაგრამ მან მითხრა ესეთი რამ, რომ თითქმის ყველა რო ჩამოდისო, ყველამ უნდა აიღოს ანალიზი საქართველოდან ახალმა ჩამოსულმა. ბაია, ბოდიში რომ გაწყვეტინებ, სწორედ ეს მინდა დავზუსტო, რაზე დაყრდნობით გაკეთდა ეს ანალიზები, ანუ ეს არის საზღვარზე გაკეთებული ანალიზი, პირად მოხმარებაში არსებული, ანუ რაღაცა შეიძლება ერთ პარტიაზე კონდეს, ანუ სად არის წყარო, საიდან შეგვიდა, ანუ რა ინფორმაცია გაქვთ? მე მგონი ბაზისური ლაბორატორიული იქნება, თუმცა მაიას პასუხს მოусმინოთ. ესე იგი, საუბარია სუნელებზე, რომელიც აქვს ჩამოტანილი ქართველებს, ან თვითონ, ან გამოუგზავნეს. ეს განცხადებაშიც არის ჯანდაცვის დეპარტამენტის, მაგრამ როგორ პოულობენ საერთოდ ამ ტყვიას? ანალიზზე მიდიან ძირითადად იძულებული ხარ მიხვიდე, როცა ბავშვს უშვებ სკოლაში. ბავშვი რომ მიდის დაწყებით კლასში, ყველას თხოვენ სისხლის ანალიზს. აცრებს, ბევრ რამეს თხოვენ, მაგრამ აი ამ ანალიზში დაფიქსირდა რამოდენიმეჯერ ტყვის მაღალი, ძალიან მაღალი შემცველობა. გარდა ამისა, ურსული ქალები იღებენ ანალიზს ხშირად. ჩვენ არ გვაქვს ეს კულტურა ხშირად ექიმთან სიარულის ანალიზს აღებს, მარტო მივიდივართ მაშინ, როცა ეს ძალიან აუცილებელია. ამიტომ დაფიქსირდა პირველად ურსულ ქალებში და ბავშვებში. შემდეგ, როდესაც მათ აღმოუჩინეს, ექიმი ვალდებულია შეატყობინოს ეს ადგილობრივ ჯანდაცვის დეპარტამენტს, იმიტომ რომ პრიორიტეტია ეს სახელმწიფო ჯანდაცვის მომწამლავი ნივთიერება, რომელიც ვნებს თითქმის ყველა სისტემას და ორგანოს. ამიტომ ესე იგი მივიდა ეს ინფორმაცია ჯანდაცვის დეპარტამენტამდე, ყველა ყვება ერთი და იგივეს, მე 10-მდე პაციენტს ვესაუბრე. ან შვილზე, ან თავის თავზე ყვებიან ამას. და ისტორია თითქმის ერთ და იგივეა, ხო მაია? თითქმის ერთი და იგივეა შემდეგ სცენარის განვითარება, რომ მოდიან ჯანდაცვის დეპარტამენტიდან მეორე დღესვე ზოგ შემთხვევაში, ამოწმებენ სახლში, იღებენ ნაცხს, ჯერ იღებენ საღებავებიდან. დაუშვათ მაგიდის ზედაპირიდან, კედლების, კარი თუა შეღებილი, ბავშვის სათამაშოები, ბევრ რამეში შეიძლება იყოს. და რო ვერ პოულობენ, ვერ ეკითხებიან, რომ ხომ არა გაქვთ რამე ჩამოტანილი უცხოეთიდან, სუნელი, განსაკუთრებით აზიის ქვეყნებიდან. ან რაიმე სხვა საჭმელი. ძირითადად რატომღაცო ყველა ამას ამბობს, სუნელებზე გვეკითხებიან. და მიაქვთ ანალიზი და სასტრაფოდ ურეკავენ ჩქარა გადაყარეთ. და აი ეს სიტყვები რაც მე გითხარით extremely high, enormously high, ამას ეუბნებიან მაშინ, როცა ძალიან მაღალია და იქ. მაიას, თქვენი საუბარი მათთან როდის შედგა? ანუ სტატუსის ეს ნაწილიც მაინტერესებს, სატელეფონო თუ ანუ? პარასკევს ველაპარაკე ექიმს, პარასკევს ველაპარაკე მიმოწერა მქონდა უფრო სწორად ვაზუსტებ პრეს სპიკერთან ჯანდაცვის დეპარტამენტის, რომელიც იწერება ხოლმე იცით მიმოწერაში ტელეფონით და არასამუშაო საათებში საღამო იყო უკვე აქ ჩვენი დროით. და ეს იმდენად მნიშვნელოვანია. კი. ხო,
ფედერალურ უწყებაში და გინდაც მთავრობაში ძალიან ხშირად ასე 4-ზე 5-ზე მოიკეტავენ კარებს და მიდიან არაჩვეულებრივი ქალია, რომელმაც ძალიან კარგი განმარტებები გამიკეთა. ექიმმაც სხვათა შორის და საერთოდ მირჩია ამ ექიმმა, რომ ყველამ ვინც ჩამოდის საქართველოსთან, ყველამ აიღოსო, იმიტომ რომ ამ ადამიანს ეჭვიაქვს რომ ეს არ არის მხოლოდ სუნელი და შეიძლება იყოს. მაია რჩება ჩვენთან ერთად და საუბარს გავაგზავნებთ ტყუის შემცველობა ბავშვებთან დაკავშირებით, როგორც ეს ამბავი აქტუალური იყო, რამდენიმე საინტერესო ინფორმაციას გადავაწყდა. ერთის მხრივ ეს ბავშვების განვითარებას უშლის ხელს და ძალიან რთული არის რომ გონებრივი განვითარების მერე აღდგენა მოხდეს რაღაცა ეტაპის მერე ორგანიზმი გაიწვდება და მეორეს მხრივ საინტერესო ამბავი გუშინ მოინტორის ფილმის სოციალურ ქსელში გააქტიურება იყო. დაახლოებით საუბარი არის, რა ვიცი, თითქმის 10 წლის წინანდელ ამბავზე, როდესაც მათ აღმოაჩინეს, რომ 20% ჩატარებული ანალიზების ბავშვებში იყო შემცველობა. თმაზი ანალიზი და ასე შემდეგ. ტყუის შემცველობა იყო დადასტურებული. და აი მას შემდეგ ამავე წყაროს უნდა ვენდოთ, ამ შემთხვევაში მათ ჰქონდათ ბოლო კვლევა გაკეთებული, რომ სხვა კვლევა არ ჩატარებულა. თაზო შენ ვიცი რომ და მაიამაც აღნიშნა რომ ნამდვილად ფეხდაფეხ მიყევი ამ ამბავს და ძალიან გამოხმაურება იყო ძალიან მაღალი და ასე შემდეგ. შენი ინფორმაციები რა არის ჯამში რო გითხრა რა დასკვნები ჰქონდა? ამაზე პირველად დავიწყოთ მუშაობა ზუსტად დაახლოებით 1 კვირის წინ. ჩემი მეგობარი, რომელიც ნიუ-იორკში ცხოვრობს, უკვე რამდენიმე წელი მითხრა, რომ ჩემ ერთმა ნაცნობმა მიიღო ესეთი გაფრთხილება სუნელებთან დაკავშირებით და რაღაც შეშფოთებული იყო. რა თქმა უნდა, ეს გამომიგზავნა ამ გაფრთხილების, წერილობითი გაფრთხილების ასლი. მე რა თქმა უნდა გადავამოწმე ნიუ-იორკის ჯანდაცვის დეპარტამენტის საიტზე და როგორც მაიამ აღნიშნა, ქართულ და ინგლისურ ენებზე ეს გაფრთხილება იყო. რა თქმა უნდა, პირველი რეაქცია იყო სურსათის ეროვნულ სააგენტოსთან დარეკვა და გარკვევა რა იცოდნენ მათ ამ ინფორმაციის შესახებ და ჩემი თავარი კითხვა გარდა იმისა რომ რა იცოდნენ ამ ინფორმაციის შესახებ იყო უცებ ჩამერთო განგაშის სიგნალი, იმიტომ რომ მეც მოვიხმარ ამ სუნელებს ყოველდღიურად, ხომ? და ალბათ ყველა მოიხმარს. ბოლოს როდის შემოწმდა საქართველოში ტყუის შემცველობაზე სუნელები, ან საერთოდ შემოწმდა თუ არა და რა შედეგები იყო, იმიტომ რომ მე მათ ვებსაიტზე ამ ინფორმაციას ესე მარტივად ვერ მივაგენი. რა თქმა უნდა, პირველი რეაქცია მათი მხრიდან იყო არ ვიცი რატომ პირდაპირ მითხრეს რომ ტყუილია, არავის არ მიუღია ეს გაფრთხილება და ეს გაფრთხილება რომელიც თარიღდება 2015 წლით არის ძველი გაფრთხილება და ხელახლა რატო წამოწიეთ თემა და სპეციალურად პანიკას წერთ. დაახლოებით შინაარსი ეს იყო. რა თქმა უნდა მე მივწერე ეგრევე ჯანდაცვის ნიუ-იორკის ჯანდაცვის დეპარტამენტს და იქედან როგორც მაიამ აღნიშნა საკმაოდ ოპერატიულად გამომეხმაურა კაროლინა როდრიგესი არის ეს პრესის ოფისის წარმომადგენელი, რომელმაც აი ზუსტად 2 საათში მომწერა დეტალური პასუხები ჩემს კითხვებზე და შინაარსი იგივეა, რაც ამერიკის ხმას მიწერეს. კი, რეალურად პირველი კითხვა იყო ჩემს რომ არის თუ არა ეს გაფრთხილება ძალაში, რის საფუძველზე აკეთებენ და ასე შემდეგ და ზუსტად მან აღწერა ის პროცედურები, რომ აი ბავშვებში პოულობენ, შემდეგ ჯანდაცვის დეპარტამენტი უკავშირდება ოჯახებს, ამოწმებენ ოჯახებში რა არის ტყუის შემცველობაზე ყველაფერს ამოწმებენ და ყველაზე საეჭვო პროდუქცია არის ეს ყველაზე დიდი მთავარი ეჭვმიტანელი არის ამ შემთხვევაში სუნელები და ამ განცხადებაში ისიც არის აღნიშნული რომ ეს ძირითადად ეხება საქართველოში გაჩნდა კითხვები როგორი სუნელები ეს ეს არის კონკრეტული ბრენდის როდის იმპორტირებული თქვათ ეს ასაწვენ თუ როგორც მე მივწერე განმეორებითი კითხვები მითხრა რომ რადგან დამოუკიდებლობის დღე იყო ამერიკის შეერთებულ შტატებში დასვენება იყო და მითხრა რომ 4 შაბათს ან თავიანთი დროით 4 შაბათს მომწერდა პასუხს უფრო მეც თქვათ კონკრეტულად რა რაოდენობის საიდან და როგორ შეამოწმეს ეს, მაგრამ ამ განცხადებიდანაც ჩანს რომ ეს არ ეხება ნიუ-იორკის მაღაზიებიდან აღებულ სინჯებს. ანუ მან განცხადებაშიც უწერიათ რომ ჩვენ რეკომენდაციას ვაძლევთ რომ უმჯობესია იყიდოთ ადგილობრივ მაღაზიებში სუნელი, იმიტომ რომ იმპორტისას ეთყობა მოწმდება და ძირითადად ოჯახები ალბათ ყველა მიცით, ახლობლები ვისაც ყავთ უცხოეთში, აგზავნიან ესე ვთქვათ. ძირითადად ამას. ხო, აგზავნიან აქ ნაყიდს, რომელიც არის შეიძლება დიდი რაოდენობით შეფუთული, რომელსაც წარმოულობას ვერ გაარკვევ. რა თქმა უნდა, ამას ლამის ყოველ დღე ვაკეთებთ ამაზე გამოხმაურებას. ხო და თაზო ამ წუთში, აი რახან ამ გამოხმაურება ახსენეთ.
onjis gundz რა როგორც მაიამ გაგვიახლა ინფორმაცია და თქვენ ნიუ-იორკის ჯანდაცვის დეპარტამენტთან დაკავშირებით ჩვენი სურსათის უნებლობის სამსახური დღეის მდგომარეობით და ანა თუ მზად ვართ მოდი შეგვიძლია ხო მათი კომენტარი მოვისმენთ და მით კომენტარი მოვისმინოთ და მე უკვე onjis დანანებით მინდა აღვნიშნო რომ ისინი რაღაც ეს ამბობენ რომ ჩვენი ეთერი ღია არის მათთვის და ველით ნებისმიერ დროს რომ იმ კითხვებზე რომელზეც საუბრობს ამერიკის ხმა რომელზეც საუბრობს onji რომელსაც ვახმოვანებთ ახლა საქმიან დილაში მივიღოთ პასუხები. მოვისმინოთ სურსათის უნებლობის სამსახურის წარმომადგენლის კომენტარი. გუში დღის მეორე ნახევარში გაკეთდა. სრული პასუხისმგებლობით შემიძლია განვაცხადო, რომ სურსათის ეროვნული სააგენტო მუდმივად ახორციელებს მონიტორინგს სხვადასხვა სურსათში, მათ შორის სუნელებში ტყუის შეცვალებაზე. დღეს მდგომარეობით მასშტაბურ დარღვევებს ადგილი არ ჰქონია და ჩვენი სუნელები წარმატებით გადის 30-ზე მეტ ქვეყანაში, მათ შორის ევროკავშირის ქვეყნებში. Ну, აი არ ვიცი, შეიძლება საზღვარზე როცა გადააქვთ სუნელები იმას ამოწმებენ, არ ვიცი რა მასშტაბებზე არის ამ შემთხვევაში საუბარი, რაზე საუბრობს ბატონო, მაგრამ ფაქტი არის, რომ ასე არ შეიძლება რაღაცა გამოგონილი ამბად მივიღოთ, გავატაროთ და იმ კითხვებზე არ იყოს პასუხი, რომელიც არსებობს. მოდი ეს ინფორმაცია დარწმუნებული ვარ, რომ ექნება თაზო კუპრეიშვილს, თაზო ცოტა ლიმიტირებულად რო გავაკეთოთ დროში, რა ოფიციალური თარიღით არის დეკლარირებული ბოლო შემოწმება, რომელიც ჩაატარა სურსათის სააგენტომ, რომელზეც ჩვენ შეგვიძლია აპელირება გავაკეთოთ. ნიუ-იორკის დეპარტამენტს თქვენ რომ მიმართეთ და მაია რო ესაუბრა, საუბარია თქვა პარასკევის მიმოწერაზე, თქვენს ამ დღეებში მიმოწერაზე, არის თუ არა სურსათის უნებლობის ეროვნულ სამსახურში რაიმე განახლებული ინფორმაცია? სურსათის ეროვნულ სააგენტომ გუშინ თქვა, რომ ისინი რეგულარულად ამოწმებენ, ესეთი შაბლონური ფრაზა იყო და 2017 წლის შემოწმების შედეგებს დავდებთ მიმდინარე კვირას, ანუ პარასკევამდე ველოდებით. კი. ჯერჯერობით ეს გამოქვეყნებული არ არის, გვაინტერესებს ნამდვილად რა იქნება, როგორ იქნება, იმიტომ რომ მე პირადად რამდენიმე დღის წინ ვიყავი კლდანის ბაზარში, კვირას, სადაც ბევრი სუნელი იყიდება, მეგრელები მუშაობენ და არჩევანი არის ძალიან დიდი. და ვეკითხებოდი არა ჟურნალისტური მიზნებისთვის, რა თქმა უნდა ჟურნალისტური მიზნებისთვისაც ჩამოუვლა. ეს ამბავი უკვე ქონდა. კი, ეს ამბავი მქონდა და ვეკითხებოდი, აი, როდის შეგამოწმეს ბოლოს, თქვათ, აიღეს თუ არა სინჯები და აი ერთმნიშვნელოვნად ამბობდნენ რომ ნუ კი ამოწმებენ, მაგრამ კონკრეტულ თარიღს ვერ იხსენებენ, თქვათ, ბოლოს როდის შეამოწმეს და ყველა გაურბის ამ თემაზე საუბარს, რომ აი ეს არის ზუგდიდიდან ჩამოტანილი სანდოა მე ცუც არ გავყიდი, ნუ კი მესმის რომ შეიძლება თვითონაც არ იცოდეს, დარწმუნებული ვარ რომ თვითონაც არ იცის რა ქიმიური შემადგენლობა აქვს ამას. სახელმწიფოებრივ ვიზუალურად ამას ნამდვილად რა თქმა უნდა, ამას სერიოზული ლაბორატორიული კვლევა ჭირდება და არ ვიცი თუ საჭირო გახდა, არ ვიცი და თუ ამის ფინანსური რესურსი მოვიძიეთ, შეიძლება ჩვენც გავაკეთოთ რაღაც სიმჯი. თუმცა მას შემდეგ რაც მას შემდეგ რაც სურსათის ეროვნულ სააგენტო დადებს შედეგებს და ეს შედეგები როგორც ვიცი, უნდა როგორც დაგვირდნენ, უნდა იყოს კვირის ბოლომდე. ნახოთ დავალოთ. მაიასთან ერთად ვაგზავ მაიასთან, აი მაია მინდოდა მე ხა ზუსტად მეთქვა რომ რა სუნელები გამოგიგზავნოთ თბილისიდან, აი რა სისულებით. მე არ გადავყარე ჯერჯერობით მარტო იმიტომ რომ მინდა ვერელევით ძალიან უფრო ჩაგერთვებით. კი ბატონო. სინჯების აღება ეხლა რა თქმა უნდა გაგრძელდეს მომავალშიც, მაგრამ დღეს ველაპარაკე ახლა უკვე პენსიაზე გასულ დაავადებათა კონტროლის და პრევენციის ცენტრის წარმომადგენელს, რომელიც მუშაობდა ამ თემაზე. და რა ხდება აქ დაუშვათ იცით რა, გასაგებია შეიძლება არ გქონდეთ გამოცდილება. შეიძლება ეს რაღაც თავდაცვით პოზიციაში გადადის ყოველთვის ხელისუფლება, როცა ხდება ესეთი კრიზისი. და მე მგონი კრიზისი სახეზეა, იმიტომ რომ არის ერთი წყარო, არის ბევრ შტატში, ბევრ ემიგრანტში, ანუ ეს არ არის ერთხელნაყიდი და ერთი პარტია, ეს არის 7-8 წლის მანძილზე ჩამოტანილი სხვადასხვა ადგილას, ზოგს დასავლეთიდან უგზავნიან. ანუ არის უკვე რაღაცა წყარო, რომელიც მუდმივად მეორდება და იმაში არის ძალიან მაღალი შემცველობით, ხო? აი ესეთ დროს მეუბნებიან, რომ ეხლა სინჯები კი არ უნდა აიღონ, ეხლა უნდა დაიწყოს გამოძიება. ეხლა უნდა დაიკითხოს თითეული დაზარალებული, სად იყიდა, როდის იყიდა, წავიდნენ ზუსტად იქ, სადაც მათ იყიდეს. აიღონ იქიდან სინჯები. ანუ ეხლა არის
გამოძიება ჩასატარებელი, ეს რომ სინჯებს იღებენ და აიღებენ, ეს ცალკე თემაა. ესე ყოველ შემთხვევაში ესე ამიხსნა ამ ადამიანმა და რა თქმა უნდა, ბევრი რამ არ ვიცით, შეგვიძლია ვიკითხოთ, ჩვენც დავეხმარებით, დავაკავშირებთ თუ მე დარწმუნებული ვარ თვითონაც ექნებათ კონტაქტები. მე ვცდილობ ახლა თბილისში წარმომადგენელსაც დაუკავშირდე და ეს უკვე ჯანდაცვის პრობლემაც არის. სურსათის მაია, ეხლა უბრალოდ ჩართვისთვის დეპარტამენტის ფარგლებს ეს ილდება. გეთანხმები აბსოლუტურად. ერთ-ერთმა ჩვენმა მაყურებელმა ან მსმენელმა მოიწერა, არ ვიცი, მე უბრალოდ არა ვარ ამის სპეციალისტი, მაგრამ თაზო სუნელებში ტყვია ჩნდება ქაღალდის პარკისგან, რომელიც ძველი წიგნების ფურცლებიდან არის დამზადებული, სადაც ბეჭდვისას იყენებდნენ ტყვის შემცველ საღებავებს. მე წარმოდგენა არ მაქვს რამდენად, ანუ გულისხმობ პროცესს თვითონ არ ვიცი, მაგრამ ერთის დაზუსტება შემიძლია, რომ რეკომენდაციები, რაც ახლა მაია ქორცხავამ მისაუბრა, მე მგონი რომ არათუ რეკომენდაცია, ალბათ ეს არის ნაბიჯები გადასადგმელი, თორე სურსათის სააგენტო რო იმას აკეთებს, რაც მისი საქმეა, ეგ გასაგებია, მაგრამ მგონია რომ გამოძიება იქნება ამისთვის. გამოძიება საჭიროა, აუცილებლად, მე ვფიქრობ, ეს მარტო სუნელები არ არის შესამოწმებელი, იმიტომ რომ მართლა არ გამოურიცხავ, რომ ერთ-ერთი წყარო იყოს საღებავები, რომელიც ამ ხახალზე არის. ძალიან საინტერესო იყო გადაცემის დასაწყისში, ანუ მახსენა სტუდია მონიტორის გამოძიება, მონიტორს არაერთი გამოძიება აქვს სურსათის უნებლობაზე, ჯანმრთელობის საკითხებზე და ასე შემდეგ. მათი ერთ-ერთი გამოძიებით, ანუ ნიუ-იორკის ჯანდაცვის დეპარტამენტის საიტზე საქართველოს გარდა გაფრთხილება არის სხვა პროდუქციაზე და სხვა ნაწარმზე, მათ შორის კერამიკაზე, საღებავებზე, ბავშვების სათამაშოებზე, რომელიც არის იმპორტირებული თქვა სხვა ქვეყნებიდან და ასე შემდეგ და სერიოზული პრობლემა იყო ჩინეთიდან იმპორტირებულ სათამაშოებზე ამერიკაში რამდენიმე კომპანია სანქციას დაადეს ამის გამო და სტუდია მონიტორმა გამოძიება რომ ჩაატარა ბავშვების სათამაშოებს ამოწმეს პროექტზე განა ის რომ არ აღმოჩნდა ან აღმოჩნდა საერთოდ არავინ არ ამოწმებს საქართველოში სათამაშოებს ტყვის რა შემცველობა აქვს იმიტომ რომ ბავშვებისთვის ეგ არის დაბინძურების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წყარო იმიტომ რომ პირში იდებენ სათამაშოები და პლასმასის ჭურჭელი რომელსაც ჩვენ ხშირად ვიყენებთ მათ შორის განსაკუთრებით საჭირო არის ცხელი საკვების განთავსებისთვის მაიას განსაკუთრებული მადლობა რომ საღამოს დრო დაგვითმო და ჩაგვერთო და იყო ჩვენთან ერთად ვიტოვებ უფლებას რომ შევაწუხო იგი უახლოეს დღეებში ცხადია თაზო კუპრეიშვილთან ერთად ჩვენი ვალია რომ მივყვეთ ამ თემას ბოლომდე და ვინც ცდილობს რომ დაინახოს ონჯისი ან ნებისმიერ სხვა გამოცემაში რომ ისინი არიან პანიკის დამთესავები მინიმუმ ნახონ ეს დისკუსია და შემდეგ უკვე გაეცნონ მედიის საფუძვლებს ოღონდ არ არის აუცილებელი რაღაც სახელმძღვანელოები რაღაცა უბრალოდ დასერჩეთ Google-იც არსებობს ამისთვის და რა არის ჩვენი საქმე რომ მივხვდებით მე უკვე წარმოდგენა შეგექმნებათ მაია ქორცხავა ამერიკის ქვის ჟურნალისტი და რედაქტორი და ონჯის თავი რედაქტორი თაზო კუპრეიშვილი ვსტუმრობდა თქვენ აუცილებლად შეხვდებით მათ უახლოეს დღეებში ეხლა კი მოდი ნახეთ რეკლამა მე უსურვებ ბევრ შემოსავალს ონჯის უსურვებ ამას ჩვენ თავსაც და ეხლა Pirvelis შემოსავლების დროა რეკლამის ბლოკია ჩვენს ეთერში ვაგრძელებთ საქმიან დილას ახალი ამბები თბილისის მერიამ დედაქალაქის მიწათსარგებლობის გენერალური გეგმა ჩაიბარა. ამის შესახებ საქმის კურსს გენერალური გეგმის თანაავტორმა მერაბ ბოლქვაძემ განუცხადა. მისი განმარტებით ცითი ინსტიტუტი საქართველოს დოკუმენტზე სამუშაოები ძირითადად დაასრულა, თუმცა მაშინ შესაძლოა გარკვეული კორექტივები შევიდეს ცხადია საჯარო განხილვებზეც გამოთქმული მოსაზრებების შესაბამისად. აი რაც შეეხება საჯარო განხილვებს ეს პროცესი მიმდინარე თვის განმავლობაში წესით უნდა დაიწყოს და სავარაუდოდ აგვისტოს ბოლომდე გაგრძელდეს. რა თქმა უნდა, ცხელ სეზონს სჭირდება შესაბამისი ადეკვატური ცხელი განხილვები. განხილვების დასრულების შემდეგ კი თბილისის მერიამ მიწათსარგებლობის გენერალურ გეგმას დასამტკიცებლად სავარაუდოდ თბილისის საკრებულოს გადაუგზავნეს. სხვათა შორის თბილისის სიტის ხელმძღვანელმაც მამუკა სალუქვაძემ აღნიშნული ინფორმაცია რამდენიმე დღის წინ პირადად დამიდასტურა. მადლობთ გიორგი, რა თქმა უნდა, ამ განხილვების ნაწილს ნამდვილად საინტერესო იქნება, რა ცვლილებები შევიდა, რას გვთავაზობენ, როგორი იქნება საზოგადოების რეაქცია თბილისის მერის ვებგვერდზე, ველოდებით ნაწილ-ნაწილ მაინც ამ ინფორმაციის განთავსებას და რა თქმა უნდა, თუ კი იქნება შესაძლებლობა და წვდომა უკვე ამ დოკუმენტზე ოფიციალურად, საქმის კურსში ვიქნებით ყველა
მოსიახლის და საქმიანი დილის მაყურებლებისათვის საინტერესო განხილვებით წინ არის. ბიზნეს სიახლეების დრო გვაქვს ახლა ჩვენ ეთერში ტელეპირველის მაყურებლებისათვის და რადიო მსმენელებისათვის და სულ რამდენიმე წამში უკვე ახალ ყოლას შემოგთავაზებთ. ჯორჯია მანგანეზი ჭიათურაში მადნის გადამამუშავებელ ახალ საწარმოში 22 მილიონ დოლარის ინვესტიციას დებს, როგორც კომპანიის სპეციალური მმართველი საქმის კურსთან ამბობს, ისინი უკვე შევიდნენ ერთ-ერთი გერმანული კომპანიის წარმომადგენლებთან შეხვედრაზე, რომლისგანაც ჯორჯია მანგანეზი ახალი საწარმოს ასამუშავებლად საჭირო ტექნიკა შეიზღიდის. ნიკოლას ჩიქოვანის განცხადებით, ახალი ქარხანა სრულად გადაჭრის მდინარეში ნარჩენების ჩადინების პრობლემას. პროექტი კი, რომელშიც დაახლოებით 22 მილიონი დოლარის ინვესტიცია განხორციელდება, მიმდინარე წლიდან დაიწყება. მისი ექსპლუატაციაში გაშვება 2018 წლის ბოლომდე იგეგმება. ჩვენ სადღაც 22 მილიონ ევროს დოლარს ვაფასებთ. როდის დაიწყება, როდის დასრულდება ეს პროექტი? პროექტირება დაწყებულია, შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ ჩვენ აქამდეც ქონდა სანამ ჩამოვიდა და აქამდეც ქონდა მოლაპარაკებები მათთან. მშენებლობას ვფიქრობთ, ეხლა ეს დეტალებზე ეხლა ვერ გაგცემთ პასუხს, რაღაც ნაწილს დავიწყეთ ზამთრამდე. შემოსავლების სამსახური ჯორჯია მანგანეზის მხრიდან გარემოსათვის მიყენებული ზიანის მოცულობას კიდევ ერთხელ დაითვლის. საქმის კურსთან მანგანეზის სპეციალურმა მმართველმა ასევე აღნიშნა, რომ სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილებით შემოსავლების სამსახურს თავიდან მოუწევს გადათვლა, რადგან სასამართლო მიიჩნია, რომ საგადასახადო დავალიანების განსაზღვრა განხორციელდა საქმისთვის მნიშვნელობის მქონე გარემოებათა გამოკვლევისა და შეფასების გარეშე. ინფორმაციისათვის შემოსავლების სამსახურმა ჯორჯია მანგანეს 2015 წელს ჩატარებული საგადასახადო შემოწმების შედეგად ჯარიმის სახით 200 მილიონი ლარი დააკისრა. 2 დღის წინ კი სააპელაციო სასამართლომ ბათილად ცნო კერძო კომპანიაზე თანხის დარიცხვის საფუძვლები და საგადასახადო ორგანოს ახალი ადმინისტრაციული სამართლებრივი აქტის გამოცემა დაავალა. ჯორჯია მანგანეზი იყო საქმის კურსის გამოშვების ერთ-ერთი მთავარი თემაც. საქმე შეეხებოდა საერთაშორისო გამჭვირვალობას საქართველოს დასკვნას, სადაც არასამთავრობო ორგანიზაცია განმარტავს, რომ სასამართლოს განჩინება შპს ჯორჯია მანგანეზში სპეციალური მმართველის დანიშვნასთან დაკავშირებით დაუსაბუთებელია. შეეხება სპეციალური მმართველის განსაკუთრებით ფართო უფლებამოსილებას, ნამდვილად ესე არის. კანონის მიხედვით სპეციალური მმართველი ინიშნება იმისთვის, რომ კონკრეტული პირობების შეასრულოს ის, რაც არ სრულდება და სწორედ ამ მიზნით ინიშნება სპეციალური მმართველი. ამ შემთხვევაში ჩვენ ვნახეთ, რომ სასამართლოს განჩინებაში სარეზოლუციო ნაწილში განსაზღვრულად დიდი უფლებამოსილება აქვს ამ შემთხვევაში სპეციალურ მმართველს მინიჭებული. მაგალითად, იგი აღჭურვილი არის სამივე შტოს მმართვის სამივე შტოს უფლებამოსილებით, დირექტორის უფლებამოსილების ჩათვლით და მას არ ჭირდება არავის თანხმობა იმის, რომ გარკვეული ქმედებები განახორციელოს. განსაკუთრებით გაუგებარია მაგალითად რა საჭირო იყო სპეციალური მმართველისათვის ისეთი უფლებამოსილების მინიჭება, რომელიც არის თქვათ იმ პროდუქციის რეალიზაცია, რა პროდუქციის რეალიზაციას უნდა მოახდინოს ამ შემთხვევაში კომპანიამ და სწორედ ეს იყო ის კითხვის ნიშნები, რაც ჩვენ გაგვიჩნდა ამ საქმესთან დაკავშირებით და არის სააპელაციო წესით გაგრძელებული და შესაბამისად ჩვენ ცხადია დავაკვირდებით ამ პროცესს. შინაგან საქმეთა სამინისტრო ინდოელი ბიზნესმენის ქვეყნიდან დეპორტაციის შესახებ ავრცელებს განცხადებას და უწყება განმარტავს, რომ მესაზღვრე კონტროლიერს გააჩნია კანონით მინიჭებული უფლება უარი უთხრას უცხო ქვეყნის მოქალაქეს საქართველოში შემოსვლაზე. როდესაც მოქალაქე არ იძლევა დამაჯერებელ პასუხებს ინტერვიუერების დროს და უფლებამოსილ პირს აძლევს ყალბ ინფორმაციას მგზავრობის მიზანთან დაკავშირებით. ამ შემთხვევაში საუბარია ინდოელ ბიზნესმენ აკბარ ქუშერზე, რომელიც განმარტავებს შინაგან საქმეთა სამინისტროს განითხოვს. უცხოელი სტუმარი, რომელიც დუბაიდან თბილისში მოფრინავდა, მესაზღვრეებმა საქართველოში არ შემოუშვეს. ქვეყანაში ტურისტებისა და სხვა ვიზიტორების მზარდი რაოდენობის პარალელურად ბუნებრივია, რომ ცალკეული შემთხვევები, როდესაც უცხო ქვეყნის მოქალაქის კანონით გათვალისწინებული პროცედურებისა და საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად უარი ეთქვა ქვეყანაში შემოსვლაზე, უცხო ქვეყნის მოქალაქეების მიერ საქართველოს საზღვრის კვეთის პროცედურები განსაკუთრებით კონტროლდება ვიზა ლიბერალიზაციის ამოქმედების შემდეგ. განცხადება ინდოელ ბიზნესმენზე ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამაც გააკეთა.
ეს კონკრეტული შემთხვევა ჩვენთვისაც სულ ახლახან გახდა ცნობილი და ჩვენ უკვე დავიწყეთ კომუნიკაცია შესაბამის უწყებებთან. ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რამდენად სენსიტიურია და რამდენად გრძნობიარეა ტურიზმის სექტორი მთლიანად, რამდენად შეიძლება ერთი ადამიანის მიერ დაპოსტილმა თუ გავრცელებულმა ინფორმაციამ ხელი შეუშალოს ან შეუწყოს ადამიანების ინტერესს ჩვენი ქვეყნის მიმართ. ამიტომ ამ კონკრეტულ შემთხვევაზე სანამ დეტალები არ გაიკვევა, დამატებით ვერაფერს ვერ გეტყვით, თუმცა თხოვ ყველა ადამიანს, ნებისმიერი პროფესიის და ნებისმიერი თანამდებობის ადამიანს უფრო ფრთხილად მოეპყრონ ნებისმიერ ტურიზმს, რამე თუ ნებისმიერი შემთხვევა, თითოეული შემთხვევა შეიძლება კრიტიკული გახდეს ამა თუ იმ მიმართულებით. რომან კაკულია პარლამენტში კანონშემოქმედებითი საქმიანობისათვის რეგლამენტით მეტ დროს ითხოვს. პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარემ აღნიშნა, რომ კანონპროექტის ბიუროზე დარეგისტრირებიდან სავალდებულო კომიტეტებზე განხილვამდე ორკვირიანი შუალედია, რაც საკმარისი არ არის. რაც შეეხება რეგულირების ზეგავლენის შეფასების ინსტრუმენტის ამოქმედებას, რაც საქართველოს მთავრობამ საარჩევნო პროგრამაში დაანონსა, კაკულიას აზრით ჯერ ამ მხრივ საკანონმდებლო ორგანო მზად არ არის. თუ ჩვენ გვინდა სერიოზული განხილვა მოვაწყოთ კანონპროექტების, პირველი ჩემი ინიციატივა სექტემბერში იქნება სწორედ ამ კანონმდებლობისათვის განხილვისათვის მონიჭებული დროის გაორმაგება სულ მცირე. ეს პირდაპირ უკავშირდება იმას, რასაც რია და ზემოქმედების ზეგავლენას, ამას სერიოზული ანალიზი ჭირდება. ჩვენ ახლა რომ გამოვიკითხოთ პარლამენტარების დიდი ნაწილი რამდენი ასწრებს იმას, რომ შესაძლოა ბიუროზე შემოსულია კანონები თითოეული ამ კანონის გააზრებას და კვალიფიციურად სესიაზე მოსვლას, არც კი ვიცი რა შედეგი დადგება. აი თუ ესეთ მაქსიმალისტურ შეკითხვას დავსვამ, თუ როდის მოვა ის დრო, როდესაც არც ერთი კანონ პროექტი არ იქნება რიას გარეშე, ეს დრო ჯერ შორს არის. ჩქარასნულ ავტობანს აგარაზე მოუსიაურის 12 კილომეტრიანი მონაკვეთი შეემატება. გზის მშენებლობა ივლისში სრულდება. პროექტით შენდება 4-ზოლიანი ცემენტ-ბეტონის საფარიანი გზა, 8 ხიდი, მათ შორის 2 სატრანსპორტო კვანძი უკვე აშენებულია. შედეგად უკვე ზაფხულიდან თბილისიდან ხაშვრამდე სრულად მოდერნიზებული გზა გახსნილი იქნება. სამუშაოებზე კი 500-მდე ადამიანია დასაქმებული. აჭარის რესპუბლიკური ბიუჯეტის გეგმა 41.4%-იანი ნაერთი ბიუჯეტის გეგმა კი 35.1%-იანი გადაჭარბებით შესრულდა. აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროს ინფორმაციით, აჭარის რესპუბლიკური ბიუჯეტის იანვარ-ივნისის გეგმა 95.459.000 ლარი იყო, თუმცა შესრულებამ 134.955.000 ლარი შეადგინა, ანუ გეგმა შესრულდა 151.4%-ით. სამინისტროს ინფორმაციით, რესპუბლიკური ბიუჯეტის გადასახადების მუხლი 6 თვის მონაცემებით 141.7%-ით არის შესრულებული, სხვა შემოსავლების ნაწილში კი 177.2%-ით. არაფინანსური აქტივების მუხლის ნაწილში 103.3%-ია შესრულების მაჩვენებელი და რაც შეეხება იანვარ-ივნისის ნაერთი ბიუჯეტის გეგმას, ის 155.418.300 ლარი იყო, თუმცა ამ შემთხვევაში გეგმა 35.1%-იან გადაჭარბებას აფიქსირებდა. შესრულება კი 209.968.800 ლარს შეადგენდა. ზღოლების ის ნაწილი, რომელთა მიმართებაშიც ცხელი დღეების განმავლობაში პრეტენზია არ დაფიქსირდა, მონიტორინგის სამსახურის მხრიდან კომპანია თბილისის მიკროავტობუსი წახალისების მეთოდს გამოიყენებს და ისინი დღის გეგმიური გადასახადისგან გათავისუფლდებიან. თბილისის მიკროავტობუსი განმარტავს, რომ ჰაერის ტემპერატურის მატებასთან დაკავშირებით კომპანიის მიერ ყველა მძღოლს მიეცა კატეგორიული მითითება ავტოსატრანსპორტო საშუალებაში ჩართოს კონდიცირების სისტემა. წინააღმდეგ შემთხვევაში კი სატრანსპორტო კომპანია იძულებული იქნება, რომ მკაცრი სანქციები გამოიყენოს ურჩიმძღოლების მიმართ. თავად კომპანია თხოვს მომხმარებლებს ყველა ასეთი შემთხვევის შესახებ შეტყობინება დატოვონ ხელხაზე და კომპანიაში აცხადებენ, რომ ავტოპარკის თითქმის მთლიან შემადგენლობაში კონდიცირების სისტემა მოწესრიგებულია და მძღოლები სარგებლობენ საზაფხულო საშეღავათო სისტემით, რაც გაგრილების საშუალების ჩართვის შედეგად საწვავის მატების ხარჯს მთლიანად ფარავს.
ახლა კი გადავხედოთ საერთაშორისო სავალუტო ბირჟებს. გუშინ პრინციპში განსაკუთრებული ცვლილებები არ ყოფილა. 4 ივლისს ამერიკელები ისვენებენ, როცა ამერიკული ბირჟები დაკეტილია სავაჭრო მოცულობებით შესაბამისად კრებულობს, ამიტომ აღმოსავლეთიდან დავიწყებთ ინფორმაციის მოწოდებას. იენი ოდნავ არის მოძლიერებული, სამშაბათს ჩრდილოეთ კორეის განცხადების შემდეგ წარმატებით გამოსცადა ინტერკონტინენტური ბალისტიკური ჭურვი, თუმცა დოლარის კურსით თუ ვიბრძოლოთ, ამერიკას ამის არ შეშინებია. იენის ეგრეთ წოდებული თავშესაფარი ვალუტაა, რომელიც გაიზარდა მას შემდეგ, რაც სამხრეთ კორეის და იაპონიის სახელმწიფოებმა დაადასტურეს, რომ ჩრდილოეთ კორეამ ამოუცნობი რაკეტა გამოსცადა. ტოკიომ მკაცრად გააპროტესტა გაეროს რეზოლუციების დარღვევა, ჭურვის გაშვების დრო მნიშვნელოვანია. ეს მოხდა სულ რამდენიმე დღით ადრე, სანამ 20-ერის სამიტი გაიმართებოდა, რომელიც სწორედ ჩრდილოეთ კორეის შეერაღების პროგრამებს ეძღვნება. გუშინ ალბათ გახსოვთ, რომ დოლარის კურსი იენის მიმართ იყო 113.9, ახლა კი ის 113-ისკენ არის. რაც შეეხება თავად დოლარს, მწარმოებლურობის ინდექსმა გააძლიერა მოლოდინები რეფინანსირების განაკვეთის გაზრდაზე, რამაც დოლარი 9 თვის უდაბლესი წერტილიდან მოაბრუნა, პარასკევს ევრო-დოლარის წყვილში ევროს სიძვრის 14-თვიანი რეკორდით დაფიქსირდა, როცა 1 ევრო-დოლარი 14.9 ცენტი ღირდა. ახლა ევროს ფასი 1 ცენტით კიდევ უფრო ნაკლებია. რაც შეეხება გირვანქა სტერლინგს, ის კარგავს პოზიციებს დოლარის მიმართ. 1 კვირის წინ 1 გირვანქა სტერლინგის ფასი დოლარსა და 30 ცენტს აჭარბებდა, დღეს კი დაახლოებით დოლარი და 29 ცენტია. აი, რაც შეეხება კრიპტოვალუტებს, სამშაბათს გაიზარდა როგორც ბიტკოინის, ისე ეთერიუმის ფასი. Goldman Sachs-ის ანალიტიკოსებმა კი განაცხადეს, რომ ბიტკოინმა შესაძლოა სიძვრის ახალი რეკორდი უახლოეს მომავალში მოხსნას, რაც გუშინაც გითხარით, რომ საბოლოოდ საკმაოდ ზრდის მაჩვენებელს აფიქსირებს. $100 ზრდა არის ამ დროისათვის. ახლა 1 ბიტკოინის ფასი 2600-ზე მეტი დოლარი ღირს, ეთერიუმზე 2%-იანი ზრდა ფიქსირდება და ახლა $282 ეთერიუმის ფასი. ანას მას სტაბილურად ესეთი კარგი შემცველობა აქვს თქვის, ისეთი ენერგიით წარმოგვიდგენს ხოლმე ახალ ამბებს და სანამ საქართველოს ფერმერთა ასოციაციის ხელმძღვანელს მასავით არაჩვეულებრივ სტუმრებთან ერთად დავაანონსებ კიდევ ერთი ამბავი. საფრანგეთის უმდიდრესი ადამიანის სახელი და გვარი თუ იცით? მე გეტყვით, ბერნარ არნო. და სხვათა შორის ბერნარ არნოს ქონება ერთ დღეში 1.3%-ით შემცირდა და 53 მილიარდ 700 მილიონი დოლარი შეადგინა. არნოს ქონება Forbes-ის თვლით ერთ დღეში 690 მილიონი დოლარით შემცირდა და ამის მიზეზი მისი კომპანიის LVMH-ის აქციების ფასის თითქმის 4%-იანი შემცირებაა. შეგახსენებთ, რომ ფრანგული კონგლომერატი, რომელიც უამრავ ბრენდს წარმოადგენს, ეს კომპანია წარმოადგენს Louis Vuitton-ს და ასევე Christian Dior-ს, Givenchy-ს, არ ვიცი ხარ, რა ჩამოვთვალო კიდე, რამდენიმე თვის წინ ბერნარ არნომ განაცხადა, რომ უახლოეს პერიოდში ის Christian Dior-ის მოდის სახლის ერთადერთი მფლობელი გახდება, რისთვისაც დარჩენილ 25%-ს 12 მილიარდ 100 მილიონ ევროთ შეისყიდის. ბიზნესმენი Christian Dior Couture-ის შეძენასაც აპირებს და გარიგების ღირებულება 6.5 მილიარდი ევრო იქნება. გასულ წელს არნოს კომპანიის შემოსავალმა 27 მილიარდ 600 მილიონი ევრო შეადგინა, რაც 2015 წლის მაჩვენებელზე თითქმის 2 მილიარდი ევროთი მეტია. ბერნარ არნოს ოჯახის მფლობელობაში 70-მდე ბრენდი და თითქმის 4000-მდე მაღაზია შედის. აი ამიტომ მიყვარს საქმიანი დილა და ამიტომ გისურვებთ განსაკუთრებულ შემოსავლებს, რომ იცოდეთ რეალურად ვინ დგას იმ ბრენდების, მოტისახლების თუ თქვენთვის ბევრი საინტერესო თუ მისაბაძი ბიზნეს მიმართულებების უკან. არ ვიცი ხა არნოსავით როგორ დავზარალდებით თუ ავშენდებით, მაგრამ შემიძლია მხოლოდ ერთი თქვა, რომ ახლა რეკლამის დრო არის და ყველას გისურვებთ შემოსავლებს, TV პირველზე გვიყურებთ, ცხადია. მე ძალიან მიყვარს ეს საქმიანი ფონი ჩემს უკან და გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით. პროვით.
რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში საქმიანი დილით და თან ფერმერული დილით ნინო ზამბახიძე დაბრუნდა ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე სტუმრებთან აისეტის კვლევითი ინსტიტუტის აღმასრულებელ დირექტორთან ანუ ეკონომიკის საერთაშორისო სკოლასთან ლაშა ლაბაძესთან და სენის აღმასრულებელ დირექტორთან ანა ჯანაშიასთან ერთად ერთობლივ პროექტზე ისაუბრებენ აისეტის და სენის ერთობლივ პროექტზე საუბარი ნინო დილა მშვიდობის მივესალმები შენ სტუმრებს მოგესალმები ანი მივესალმები ჩვენს მაყურებელს ვფიქრობ საინტერესო თემას განვიხილავთ იქიდან გამომდინარე რომ უნდა აღვნიშნოთ რომ აისეტმა არაერთი ასე ვთქვათ წარმატებული კურსდამთავრებული ადამიანი მიიღო 300-მდე ადამიანია როგორც ვიცით ეს გახლავთ სომხეთი აზერბაიჯანი და საქართველო მათი ასე ვთქვათ კურსდამთავრებული ზოგი არასამთავრობო სექტორშია ზოგი პოლიტიკაში წავიდა და ძალიან კარგი ინიციატივა იყო, რომელსაც ჩაეყარა საფუძველი აისეტის დაჯილდოვებაზე, რომ ადამიანებმა, რომლებმაც აისეტი დაამთავრეს, წავიდნენ რეგიონებში, იშვილონ სკოლები და გაუზიარონ ამაგი. ამ თემაზე მინდა პირველი შეკითხვა ლაშას დაუსვა, რომელიც ფაქტურად ამ პროექტში ძალიან აქტიურად არის ჩართული და შემდეგ კითხვით უკვე ხალბატონ ნანასთან გადავიდე. ლაშა ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან სტუდიაში მობრძანებისთვის. ძალიან საინტერესო პროექტია იქიდან გამომდინარე რომ დღეს ჩვენ ვამბობთ რომ განათლება დეფიციტურია, ხელმისაწვდომობა რეგიონებში და განსაკუთრებით სკოლებში ინფორმაციის ნაკლებად არის და ეს წარმატებული მოდელები ადამიანების ჩამოყალიბება თუ რა მიმართულებით უნდა წავიდეს, ამის შესაძლებლობა რიგ შემთხვევაში სოფლებში არ არის. რას ისახავს მიზნად თქვენი პროექტი, ამაზე უფრო ცოტა დეტალურად რომ ვისაუბროთ. მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებელს. პირველ რიგში რიოდე სიტუაციას დავამატებ აისეტის შესახებ, თუნებას მომცემთ. რა თქმა უნდა. ეკონომიკის საერთაშორისო სკოლა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში დაარსდა 2006 წელს მაშინდელი პრემიერ-მინისტრის ბატონ ზურაბ-ჟვანიას ინიციატივით. დღემდე ქონდა მხოლოდ მაგისტრატურის პროგრამა და ყველა მაგისტრატურის კურსდამთავრებული, როგორც თქვენ აღნიშნეთ, არის ძალიან წარმატებული. ყავს დაბრუნებული დასავლური განათლების კურსდამთავრებულებიც და გვინდა ეხლა სწორედ ამ პროგრამით ამაგი დაუბრუნოთ უკან იმ სკოლებს, იმ რეგიონებს, საიდანაც ეს სტუდენტები წამოვიდნენ. მეათე გამოშვება სულ ეხლა ხანს აღვნიშნეთ და დააბრუნე ამაგი კამპანიაც დავაანონსეთ. კამპანიის მიზანი, ორი სიტყვით რო ვთქვათ, არის რეგიონის სკოლებში დამატებითი აქტივობების შეთავაზება. აისეტი თავის თანამონაწილე ორგანიზაციებთან ერთად და ერთ-ერთი არის ქალბატონი ნანა. არასამთავრობო ორგანიზაციები, საერთაშორისო ორგანიზაციები, დონორი ორგანიზაციები, ასე ვთქვათ, იშვილებენ სკოლებს და მენტორინგს გაუწევენ მათ. სხვადასხვა მიმართულებით იქნება ეს კარიერის დაგეგმა, იგივე საგანმანათლებლო სტიპენდიების მოძიება თუ ასე შემდეგ, თუმცა მინდა აღვნიშნო, რომ ეს არ ნიშნავს ჩვენ დავეხმარებით და ხელს შეუწყობთ ყველა სკოლის მოსწავლეს, რომ სწავლა გააგრძელოს უმაღლეს სასწავლებლში. როგორ პრიორიტეტად როგორ ირჩევთ რეგიონებს, ან რომელ სოფელს ანიჭებთ უპირატესობას? ძალიან ბევრი სოფელი ყავს ჩვენ 300-მდე კურსდამთავრებული და აი როგორ ფიქრობთ, ანუ რომელ სოფელს მიენიჭება, ვთქვათ, პრიორიტეტი, ან როგორ უნდა მოხდეს მათი შერჩევა საერთოდ? კამპანიას ახლა ჩაეყარა საფუძველი საწყის ეტაპზე რეგიონში ერთ სკოლას შევარჩევთ და შეიძლება ნაკარნახები იყოს დონორი ორგანიზაციების მიერ და ჩვენი მიზანია სკოლის ამ მოსწავლეებს მხარში დაუდგეთ და დავანახოთ ის რეალური ალტერნატივები თავიანთი თავი როგორ წარმოუდგენიათ სამუშაო ბაზარზე. ეს შეიძლება კიდევ ერთხელ ვამბობ, არ იყოს უმაღლეს სასწავლებელში სწავლის გაგრძელება. ჩვენ რადგან უნივერსიტეტიდან მოვდივართ, არ ნიშნავს, რომ ყველას ვუბიძგებთ უმაღლეს სასწავლებელისკენ, არამც და არამც ჩვენ ალტერნატივა შეიძლება იყოს პროფესიულ კოლეჯში გაგრძელება სწავლის, ან პროფესიული ფერმერი რო გახდეს, ვთქვათ, ჩვენ უბრალოდ დავეხმარებით ამ მოსწავლეებს, რომ დაინახონ და კარგად გაანალიზონ ეს ალტერნატივები, რაც მათ წინაშე არის საქართველოში. ანუ უფრო დეტალურად რა ჩავიდეთ, საერთაშორისო ბაზარზე მენტორინგი ძალიან ესე ვთქვათ პოპულარულია, იმიტომ რომ როდესაც ადამიანი თავის კარიერას იწყებს, ვის უნდა მიმართოს, თუ არა ექსპერტს და შესაბამისად არსებობენ მენტორები, რომლებიც ცდილობენ რომ ეს ადამიანები გაზარდნონ. და იგივე დაასაქმონ კიდევაც ან თავიანთ სამსახურში წაიყვანონ, ან საერთაშორისო ბაზარზეც გაუშვან ხოლმე, იმიტომ რომ იქ შემთხვევაში მე ვყოფილ ვარ ნაწილი ესეთი კარგი კამპანიის, რასაც მენტორინგობა ქვია უცხოეთში. ზუსტად იგივე მოდელი იმუშავებს, ანუ ჩვენს რეალობასთან ახლა სიმართლე ვთქვათ, რიგ შემთხვევაში კონკურენტად აღიქმებოდა და ადამიანები არ ცდილობდნენ, რომ მენტორინგი სხვა ახალგაზრდისთვის გაეწიათ, იქიდან გამომდინარე, თვლიდნენ, რომ ვთქვათ, ისინი მათი მომავალი კონკურენტები იყვნენ.
არის თუ არა ამ სტერეოტიპის დანგრევა და თქვენ ეცდებით თუ არა რომ სწორედ აი ამ მიმართულებით ის რაც თქვენ მიიღეთ გადაცეთ ამ ახალგაზრდებს და სწორედ იმ გზაზე დააყენოთ რა გზად თქვენ გაიარეთ. აბსოლუტურად სწორედ აღნიშნეთ ამ სტერეოტიპის დანგრევა გვინდა და ეს ახალი ველოსიპედი არ არის საერთაშორისო პრაქტიკა არის ამის და ძალიან წარმატებული ჩვენ გვინდა სწორედ სამიზნე აუდიტორია არის მაღალ კლასელები, უფროს კლასელები, 10-11, მე-12 კლასელები. ჩვენ გვინდა ამ რეგიონის სკოლის ახალგაზრდობამ მოისმინოს და მიიღოს ის პრაქტიკული უნარჩვევები, აი ესეთის კურსდამთავრებული, ასევე ახალგაზრდა ძალიან წარმატებული თაობისგან და შეიძინო რასაც soft skill-ებს ვეძახით და მენტორობას გაუწევენ სწორედ ეს ახალგაზრდა აი ესეთის კურსდამთავრებულები, რომლებიც ასე ძალიან გვეამაყება ჩვენ. კი, უნდა მეც მე ამაყება, იმიტომ რომ ორი კურსდამთავრებული ჩემი თანამშრომლები და განსაკუთრებით ძალიან წარმატებული. ნანა, თქვენთან გადმოვდივარ შემდეგი კითხვით. თქვენ ხართ კავკასიის გარემოს დაცვითის არასამთავრობო ორგანიზაციის ქსელი. ქსელის აღმასრულებელი ხელმძღვანელი. თქვენ რა კუთხით უნდა ჩაერთოთ და თქვათ რა საერთოა გარემოს დაცვას და აი ესეთ ამ კონკრეტულ შემთხვევაში. დიდი მადლობა დაპატიჟებისათვის. ჩვენთ რეგიონული ორგანიზაცია ჩვენს კავკასიაში მუშაობს როგორც აი ესეთი და ჩემთვის ძალიან დიდი პატივი იყო, როდესაც აი ესეთი დაგვეკავშირდა და გთხოვა რომ აი ამ კამპანიის კურატორთა თუ მხარდაჭერთა ჯგუფში ვყოფილიყავით. და თან ამავე დროს გამიხარდა ის რომ ეს მარტო აი ესეც კი არ დაეხმარება ჩვენ პროექტებსაც დაეხმარება და მთლიანად ქვეყანას დაეხმარება. ჩვენი პროექტები ძირითადად რეგიონში მუშაობს, სოფლებში მუშაობენ, ანუ არის კი ზოგი პროექტი, რომელიც პოლიტიკოსებთან არის დაკავშირებული და პოლიციის ცვლილებასთან, მაგრამ ძირითადად რეგიონებში მუშაობს და მუშაობს სკოლებთან, რადგან გარემოს დაცვის საკითხი მოითხოვს ცნობიერების შესვლას, ჩვევების შეცვლას და აი ცნობიერების ჩამოყალიბება ხდება ძირითადად 15 წლამდე და ძალიან ადრეულ ასაკზე. რასაც ხვდებით სოფლებში არის ის, რომ შესაძლებლობები არის ძალიან მწირი. ადგილობრივ ახალგაზრდობას აქვს მხოლოდ ანუ არაფერი არ ხდება რეგიონებში, ეს არის მხოლოდ თქვა ქორწილი, ქელეხი, ეკლესია, მეტი არაფერი არ არის. სამწუხაროდ განსაკუთრებით ახალგაზრდა გოგონები ვერ ხედავენ პერსპექტივას რეალიზების, არ აქვთ ხელმისაწვდომობა ცოდნასთან, ინოვაციასთან, რა ვიცი, საინტერესო საქმიანობასთან და ძირითადად შემთხვევაში ან ადრე თხოვდებიან, ოჯახდებიან და აქ თავდება მათი განათლება და განვითარება და ის რესურსი რაც შეიძლება მათ თავის თემს, სოფელს და ქვეყანას და გლობალურ საზოგადოებასაც შეძინოთ, იქვე იკეტება. ამიტომ ჩვენ და ძალიან განსხვავებულია, როდესაც ქალების და გოგონების ხედვა განვითარებისა განსხვავდება, რა თქმა უნდა, კაცებისგან და უნდა იყოს მათი ჩართულობა, აუცილებელია მათი ჩართულობა. ამიტომ აი ესეთი ტიპის ქმედება, რომ თქვა აი ახალგაზრდა კურსდამთავრებულები, აი ესე რომელსაც ჰქონდათ ასე თქვა exposure, ანუ ესენ შეეხნენ იმ თანამედროვე ცოდნას. ამათ ყავდათ ძალიან პროგრესული თქვა ლექტორები, სხვა საერთაშორისო და არა მარტო ევროპიდან, აზიიდანაც სხვადასხვა ქვეყნებიდან. აი ეს კურსდამთავრებულები, რომელთა თვალთახედვა არის უკვე ფართო, იქნებიან ასე თქვა მოდელები რეგიონის ახალგაზრდებისათვის, გოგონებისათვის და ახალგაზრდა მამაკაცებისთვისაც. ეს მე რო ეგეთი თქვა ესე მოდელი მხოლოდ და ჩემ თქვა 15 წლის რო ვიყავე და დარწმუნებული ვარ ძალიან დიდ ბიძგს მომწოდა. ჩემს ეგეთი თქვა თვალების გახსნა იყო თქვა, როდესაც უცხოეთში წავედი პირველად. ამიტომ ბევრი რეგიონი, სადაც ჩვენ მუშაობთ, ხო, აი არიან ფანტასტიკური ახალგაზრდები, მაგრამ სამწუხაროდ უნდა ვთქვათ, რომ აი სოფლებსა და ქალაქ შორის ღიობი განვითარებაზე ძალიან თქვა თბილისი უფრო ახლოს არის ლონდონთან, ვიდრე თქვა რომელიღაცა დიდაჭარის სოფელი თბილისთან, იმიტომ რომ იქ ინტერნეტიც არ არის და ნუ არაფერი არ ხდება. ჩემი აზრით ეს არის ძალიან პროგრესული ინიციატივა და ჩვენ მაგალითად მე პირველ რიგში მეც ეგრევე ჩვენ ორგანიზაციამაც გამოხატა უკვე ინტერესი იმისა, რომ თქვა 1, 2 და 3 ახალგაზრდაც კი დავაკავშიროთ ჩვენ ეკოკლუბებთან და ჩვენ თითქმის ყველა რეგიონში არიან ეკოკლუბები, რომლებიც თვითმობილიზდნენ და აი ამით გამოხატავენ რაღაც ქმნიან ახალ ინიციატივას. და გარდა ამისა, ისევე როგორც მე დავიჯერე და მე მომეწონა და პრინციპით დაჯერებაც ამჭირდებოდა, იმიტომ რომ ყველა ვინც მუშაობს რეგიონში, ვიცით რომ იქ ჭირდება ბიძგი, იქ ჭირდება ასე ვთქვათ კავშირების გაკეთება ცოდნასთან, ტექნოლოგიებთან, ინოვაციასთან და რაც თავარია კონტაქტებიც. და ვთქვათ იმ ახალგაზრდა ადამიანებს რო ექნებათ კონტაქტები აი ესეთის კურსდამთავრებულებთან, ეს იქნება მაგათთვის ძალიან დიდი ასე ვთქვათ შორტკატი რომ განვითარდნენ და მოიტანონ ეს ცივილიზაციას არ ვთქვათ განვითარება თავიანთ თემებში. ძალიან კარგი
იდეა არის, ვფიქრობ, რომ ყველა არასამთავრობო თავის მხრივ უნდა ჩაერთოს, იქიდან გამომდინარე, თითქმის ყველა არასამთავრობო, რომელიც ახორციელებს დონორი ორგანიზაციის პროექტს, ყველა წარმომადგენლობა აქვს რეგიონებში და თითო ადამიანის ცხოვრება მაინც თუ შეიცვლება უკეთესობისკენ, დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან კარგი იქნება ქვეყნის ეკონომიკის განვითარებისთვისაც. ლაშა, ესეთ შეკითხვა მაქვს შენთან. თუნდაც თქვათ, აი რაღაცა კონკრეტული ბაზა მოგროვდა ადამიანების, ვინცაც შეეცვალა სოფხედველობა და თავისი კარიერა გადაწყვიტა, რომ ეს არ არის აუცილებელი სოფლის მეურნეობაში იყოს, ეს შეიძლება იყოს იგივე კვლევის კუთხით წავიდეს ან სხვა მიმართულებით დაინტერესდეს თქვენი მენტორინგის შედეგად. ფიქრობ თუ არა რომ თქვათ საჭირო იქნება შემდეგ უკვე პლატფორმის შემუშავება, აი ამ ადამიანების, ესე ვთქვათ, ერთობა, იმიტომ რომ თქვენ თუ ვიღაცის როლ მოდელი იქნებით, შემდეგ მან უნდა გადაცეს ეს ამაგი, ხო? ეს უნდა იყოს ზავის მეთოდი, იმიტომ რომ თუ ერთხელ მაინც ეს არ იქნა წარმატებული და ის ადამიანი, რომელმაც ეს იკეთე მიიღო, ჩაიკეტება, ფიქრობ რომ ეს სხვა ადამიანებს აღარ მიცემს საშუალებას, რომ ზუსტად ისეთივე განვითარება პოვოს, რასაც თქვენ ახლა უბიძგებთ. აი, როგორ ფიქრობთ, აი ამ საინფორმაციო კამპანიის დაწყება ან ჩვენ როგორ შეგვიძლია დაგეხმაროთ იგივე ტელევიზიები, ჟურნალისტები, თქვათ, აი რა კუთხით უნდა ჩაერთონ, რომ ამან მიიღოს ზავის მეთოდი და სხვადასხვა ბიზნესმენებმაც ეს არ არის აუცილებელი, აი ესეთი იყოს ხოლმე, ხო? აუცილებლად ან ჩვენი მიზანია ეს არ იყოს ერთჯერადი და მართალი ბრძანებით. თავარია რომ ამან მიიღოს რეგულარული სახასიათი, ჩვენ გვინდა ამისთვის მობილიზება გავაკეთოთ როგორც კერძო სექტორის, არასამთავრობო სექტორის დაგვეხმარონ ნებისმიერი გზით, იქნება ეს ფინანსური, ადამიანური რესურსი თუ უბრალოდ ჟურნალისტები აი ამ კამპანიის ადვოკატირებით. ამის ბევრი წარმატებული მაგალითი გვაქვს. რამოდენიმე წლის წინ ჩვენი მმართველის საბჭოს ხელმძღვანელმა ბატონი როის აუსვორსმა სოფელ ძევრში სულ თავიდან დაიწყო სულ მცირედი სტიპენდიით, რომელმაც მოსწავლეებს მიცა ძალიან დიდი ბიძგი და ძალიან წარმატებულები აღმოჩნდნენ შემდეგ ისინი ეროვნულ გამოცდებზე. შემდეგ იყო დამატებითი პირობები, რომ იგივე გოგო მალი არ უნდა განთხოვებული იყოს სკოლის ასაკში, ბიჭებზე იყო რომ სიგარეტი არ უნდა მოეწიათ. ანუ ძალიან ნელ-ნელა დაიწყო და ამის პრაქტიკა უკვე გვაქვს ერთ კონკრეტულ სკოლაში, სოფელ ძევრში იმერეთში. და გვინდა რომ ეს დავნერგოთ ყველა რეგიონის, ყველა სკოლაში, მართალი ბრძანებით თავიდან, რადგან ახლა დავიწყეთ, იქნება სულ თითო სკოლა ყველა რეგიონიდან დაახლოებით 500-მდე უფროს კლასელი, მაგრამ ეს არის პირდაპირ სამიზნე აუდიტორია, პირდაპირ ბენეფიტს ვინც მიიღებს. თუმცა გვინდა რომ კონდეს უფრო დიდი ეფექტი აი ამ სტუდენტებმა, აი ამ მოსწავლეებმა, შემდეგ თავიანთ სკოლებს ისევ დაუბრუნონ ამაგი, როგორც ახლა ჩვენ დავიწყეთ ეს კამპანია დაუბრუნი ამაგი. და ალბათ შევაჯამოთ რა თხოვოთ იგივე ჩვენ გვაქვს საშუალება რომ ეთერით მივმართოთ იგივე ბიზნესებს, იგივე არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომლებმაც არ იციან, იმიტომ რომ ფაქტობრივად ჩვენ ვიყავით მომწრე, რადგან ამ დაჯილდოებაზე მქონდა პატივი რომ ყოფილიყავით მეათე გამოშვებაზე და მაშინ შევიტყვეთ ჩვენ ამის შესახებ დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრი ადამიანი რომელიც ამ ინიციატივის შესახებ მოისმენს ძალიან აქტიურად ჩაერთვება, იმიტომ რომ პრაქტიკანტები ფაქტობრივად ჩვენთვისაც იგივეა, ხო, როდესაც ადამიანს პრაქტიკაზე უშვებ შენთან ორგანიზაციაში გაგსაშალება იმისი რომ ის გაზარდო და შემდეგ თუ მოგეწონება დატოვო ან რეკომენდაცია მაინც გაუწიხო. ამას არაფორმალურად ვაკეთებთ, თუმცა ვაკეთებთ უკვე სკოლა დამთავრებულ ადამიანებზე, უნივერსიტეტში სწავლობენ ან ზოგს უნივერსიტეტის დამთავრებული აქვს, მაგრამ ეხლა ცოტა სხვა სიტუაცია ეხლა არის სკოლაში, სკოლის მოსწავლეებზე და ძალიან სწორი არის, როდესაც აი ამდენი ბავშვი არის, რომელიც ჩაიჭრა იგივე ეროვნულ გამოცდებში, ესეთი პრობლემა გვაქვს განათლების კუთხით, ძალიან სწორი არის, რომ თითოეულმა ჩვენთაგანმა სოციალური კორპორატიული პასუხისმგებლობა ავიღოთ, მე ამას ესე დავარქმევდი, და თითო ადამიანის ცხოვრება, თითო ადამიანმა შეცვალოს ნიშნავს უკვე ძალიან განვითარებულ მოსახლეობას. როგორ მოუწოდოთ, აი რა გავაკეთოთ, თქვათ, როგორ დავაანონსოთ, როგორ შევიკრიბოთ კიდე ერთხელ, რომ სხვა ადამიანებიც ან ვინ უნდა დაგიკავშირდეთ, სად უნდა მოგმართონ, რომ ის ადამიანები, ვინც დღეს ჩვენ გვიყურებენ და დაინტერესებდებიან ამ ძალიან კარგი ინიციატივით, როგორ ჩაერთონ ამ კამპანიაში. მადლობა რომ მომეცი ამის საშუალება. იცი რომ აი ესეთი ვაკეთებთ უამრავ კვლევას და უმრავლესობა კვლევა გადის ერთ დასკვნაზე, რომ კარგი განათლება, სწორი განათლება არის ქვეყნის წარმატების საწინდარი. ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ განათლებაში ჩადებული ინვესტიცია ეს არის ყველაზე გამართლებული ინვესტიცია. მომავალში ჩადებული ინვესტიცია. ამიტომ მე მინდა მოუწოდე კერძო სექტორს, არასამთავრობო ორგანიზაციებს, ნებისმიერ დონორ ორგანიზაციას, რომ დაგვიდგნენ მხარში ნებისმიერი სახით. იქნება ეს სტუდენტების ინტერნშიპი, ანუ ვიზიტი მათ ორგანიზაციაში და რაღაც პრაქტიკის მიღება, იქნება ეს ფინანსური მხარდაჭერა, ადამიანური რესურსი, თუ თუნდაც რჩევით მხარდაჭერა, ნებისმიერს მივესალმებით ეკონომიკის საერთაშორისო სკოლა და კომიტეტი, რომელიც ამ
კამპანიას უხელმძღვანელებს მზად არის მიიღოს ნებისმიერი მოსაზრება. ერთ რაღაცას დავამატებ. აი ესეთმა ძალიან ეს კამპანიაც დაიწყო ძალიან პროგრესულად. მათ შეეძლო თქვა მისულიყვნენ რომელიმე დონორთან და საკმაოდ კაი სახელი აქვს აისაც და თქვა აი ამ კამპანიისთვის თანხები მოეძიებინათ და გაეკეთებინათ ეს კამპანია. მაგრამ მაშინ ეს კამპანია ესეთი საინტერესო და თანამონაწილეობრივი არ იქნებოდა. ამათ რაც ქნეს, ასე თქვა თავიან აი ესეთის პრომოციაც გააკეთეთ. ამ დაუკავშირეს სხვადასხვა ტიპის ორგანიზაციებს, ბიზნესებს, განვითარებად, ანუ საერთაშორისო ორგანიზაციებს, არასამთავრობო ორგანიზაციებს, როგორც შევართ, მედია ორგანიზაციებს და თხოვეს რომ ყოფილიყვნენ შეგვექმნა ესეთი კომიტეტი და ასე ვთქვათ პირით გაგვეკეთებინა და ენით გაგვეკეთებინა ამისი კომუნიკაცია, ამ კამპანიის კომუნიკაცია და უფრო თანამონაწილეობრივი ყოფილიყო. აი ეს მიდგომაც არის ძალიან კარგი, იმიტომ რომ მაგალითად მე მაქვს ძალიან დიდი კუთვნილების გზნობა უკვე ამ კამპანიისადმი და ბევრ სხვა ორგანიზაციაც აქ იყო, მსოფლიო ბანკი იყო, BP იყო, არის EBRD, რომლებიც ასევე არიან გახდნენ ელჩები ამ კამპანიისა. და რა თქმა უნდა, ამ ეტაპზე აი ესეთმა გააკეთა მსგავსი ანუ იდეის მომხრე ორგანიზაციების იდენტიფიცირება, მაგრამ ჩვენი მხრივ ვცდილობთ, რომ ასეთი პროგრესული ორგანიზაციები და კომპანიები ასე ვთქვათ შემოვიკრიბოთ, იმიტომ რომ ეს მარტო აი ესეც არ დაეხმარება, ეს ჩვენც დაგვეხმარება, ჩვენ კომპანიებსაც, ორგანიზაციებს და თვითონ ქვეყანასაც და რეგიონებს განსაკუთრებით განვითარებისთვის. კოლეგებო, ვფიქრობ, ძალიან საინტერესო კამპანიას ჩაეყარა საფუძველი რამოდენიმე დღის წინ და ჩვენ ვიყავით პირველები, ვინც ამის შესახებ გაახმოვანა. ვფიქრობ, ჩვენ გვაქვს სწორედ ის პასუხისმგებლობა და განსაკუთრებით მე ვგზნობ ამ პასუხისმგებლობას სოფლის მეურნეობის კუთხით, რომ რაც შეიძლება უფრო მეტი ახალგაზრდა იყოს ჩართული და სოფლის მეურნეობა როგორც ბიზნესი, ესე რომელიც ეხლა აღიქვეს, ესე გაგრძელდეს სწორედ ამ ტემპით და ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო იქნება თუ ყველა არასამთავრობო ორგანიზაცია, კერძო სექტორი, ბიზნესი იგივე მედია ჩაერთვება ამ კამპანიაში და თითოეული ჩვენთაგანი შეიტანს სრულს ადამიანების განათლებაში და დაანახებს იმათ მომავალს, რომ დარჩენ საქართველოში, თავიანთი გამოცდილება ცოდნა საქართველოს მოახმარონ, ან წავიდნენ უცხოეთში და ისევ დაგვიბრუნდნენ უკან. აი ესეც ულოცავ 10 წლის იუბილეს, ძალიან წარმატებულ აღმასვლას და პროგრესს, მადლობა მათ. მადლობა ნინოს და მის სტუმრებს, დღევანდელი დილის სტუმრობისთვის. კიდევ ერთი ჩვენი თანაწამყვანი ზაზაბაშიძე ცოტა ხანში შემოგვიერთდება, მას შემდეგ რაც კალენდრის მოკლე კოლაჟს ვნახავთ. 1924 წლის 5 ივლისს პარიზში საზემოდ გაიხსნა მერვე ოლიმპიური თამაშები. საფრანგეთის დედაქალაქმა ოლიმპიადის მასპინძლის საპატიო სტატუსი 1900 წლიდან მოყოლებული მეორედ მიიღო. ამ ჟესტით ოლიმპიურმა კომიტეტმა პატივი თანამედროვე ოლიმპიური თამაშების სულის ჩამდგმას პიერ დე კუბერტენს მიაგო. ამ ოლიმპიადაზე პირველად გამოჩნდა ოლიმპიური დევიზი სწრაფად, მაღლა, ძლიერად. ოლიმპიური და მასპინძელი ქვეყნის დროშებთან ერთად პირველად აფრიალდა მომავალი ოლიმპიადის მასპინძელი ქვეყნის დროშა და გაიმართა ოლიმპიური დროშის გადაცემის საზეიმო ცერემონიალი. 1841 წლის 5 ივლისს ისტორიაში პირველი ტურისტული ექსკურსია მოეწყო. ეს იდეა ინგლისელს სასულიერო პირს და შემდგომში მეწარმე თომას კუკს დაებადა. კუკი იმ პერიოდში არამსმელთა მოძრაობის წევრი გახდა და ალკოჰოლის საწინააღმდეგო მიტინგებს მართავდა. სწორედ ამ ორგანიზაციის მოხალისეები და აქტივისტები გახდნენ თომას კუკის ტურისტული ჯგუფის პირველი წევრები. კუკმა ქალაქ ლესტენიდან რამდენიმე მილით დაცილებულ ლაპბოროში გასამგზავრებლად არამსმელთა მოძრაობის 450 აქტივისტი შეაგროვა. მათგან თითო შილინგი აკრეფა, რაშიც შედიოდა ბილეთისა და გზავრობისას საკვების საფასური. შეგროვებული თანხით რკინიგზის ბილეთები ერთიანად და ფასდაკლებით შეიძინა. ეს იყო ისტორიაში პირველი კერძოდ აქირავებული ექსკურსია, რომელიც ფართო საზოგადოებისათვის მოეწყო. 1946 წლის 5 ივლისს ფრანგმა მოდელიორმა ლუი რეარდმა ჩვენებაზე პირველი საცურაო კოსტიუმი ბიკინი წარმოადგინა. თამამი მოდელის დემონსტრირებისათვის რეარდი დიდხანს ეძებდა გოგონებს. საბოლოოდ ის მისია საკუთარ თავზე მოცეკვავი მიშელინ ბერნარდინმა აიღო. ბიკინი, რომლითაც ის პოდიუმზე გამოჩნდა, ორი განცალკევებული დეტალისაგან შედგებოდა. კრიტიკოსებმა საცვალისა და ბიუსჰალტერის კომბინაციას გარყვნილება უწოდეს და ლუი რეარდი საზოგადოების მორალური ფასეულობების შეურაცხყოფაში დაადანაშაულეს. სიახლე არც ქალბატონებმა მიიღეს და ისევ მთლიან კლასიკურ საცურაო კოსტიუმს ანიჭებდნენ უპირატესობას. სიტუაცია რადიკალურად შეცვალა კინოეკრანებზე ბრიჯიტ ბარდოს გამოჩენამ ფილმში და ღმერთმა შექმნა ქალი, რომელშიც პოპულარული მსახიობი სწორედ ბიკინით წარდგა მაყურებლის წინაშე. და როგორც მოგახსენეთ, ჩვენი კიდევ ერთი თანაწამყვანი ზაზა აბაშიძე გვერდება, გარდა ცალკეული თემების თუ ფაქტების დაფექტ-ჩეკების, მოდი ესე ვიტყვი, გარდა მისი სპორტულ-ეკონომიკური მიმოხილვები უკვე ტრადიციულ ძალიან მიმზიდველ სახესაც იძენს და სულიერად კონკრეტულ მაგალითებზე დაყრდნობით შემიძლია გითხრათ.
რომ მაყურებელთა ნაწილს ეს ჩანართები განსაკუთრებით მოსწონს. ზაზა, დილა მშვიდობის და რაზე ვსაუბრობთ დღეს? დილა მშვიდობის, მივესალმებით ტელემაყურებლებს. დღევანდელი სამყარო ტოტალიზატორისა და სხვადასხვა აზარტული თამაშების გარეშე წარმოუდგენელია. ასევე წარმოუდგენელი იქნებოდა სპორტზე და ეკონომიკაზე საუბარი ამ საკითხის მიმოხილვის გარეშე მომხდარიყო, ამიტომ დღეს საინტერესო სტატისტიკურ მონაცემებსა და ტენდენციებს გაგაცნობთ. თუმცა სანამ რიცხვებზე საუბარს დავიწყებდეთ, იქამდე ცოტა ხნით ჩორეულ წარსულში გადავინაწყოთ. და დავიწყოთ საიდან დაიწყო ეს სფერო საერთოდ. სოფლიოს პირველი ბრძოლა ჩინეთში ქრისტეს შობამდე 2300 წელს იმპერატორ იაოს კარზე გაკეთდა. იმპერატორი იყო ავტორი თამაშისა, რომელიც დღეს გოს სახელით არის ცნობილი და ერთ-ერთი ყველაზე ინტელექტუალურ სპორტად ითვლება. საიმპერატორო კარზე გამართული თამაშების დროს მაყურებელი ორი მეტოქიდან ერთს ირჩევდა და მის სასარგებლოდ ბრძონას აკეთებდა. ასე დაიწყო ერთი შეხედვით უნიშნელო ამბავი, რომლის უკანაც დღეს ყველა სპორტული ინდუსტრია და მილიარდობით დოლარი ტრიალებს. მას ასე დავიწყოთ მოგების სტატისტიკით. სიის სათავეში ჩინეთის სპეციალური ადმინისტრაციული ერთეული მაკაოა, სადაც აზარტული თამაშები ლეგალურია. 2013 წელს კაზინოების წლიურმა ბრუნვამ აქ 38 მილიარდ დოლარს გადააჭარბეს, რაც 5-ჯერ აღემატება ლას-ვეგასის მაჩვენებელს. ამავე წელს მაკაოში ერთ ტურისტზე გემბლინგიდან მიღებულმა შემოსავალმა 1354 დოლარი შეადგინა, რითიც ჩვენს ჩამონათელში პირველი ადგილი დაიკავა. მეორე ადგილს ავსტრალიელები იკავებენ 736 დოლარიანი მაჩვენებლით, მესამეზე კი სინგაპურია 446 დოლარით. ხუთეულს ფილიპინები 404 დოლარი და სამხრეთ კორეა 189 დოლარიანი რეზულტატით ასრულებენ. კოლოსალური რიცხვები ცხადია, მხოლოდ მოგების ნაწილში არ ფიქსირდება და ამიტომ საპირისპირო მხარეც მიმოვიხილოთ. 2016 წლის მონაცემებით ყველაზე მეტი ფული 117 მილიარდი დოლარი ამერიკის შეერთებულ შტატებში წააგეს. მეორე ადგილზე ჩინეთია 62.4 მილიარდი დოლარით, მესამეზე კი იაპონია 24 მილიარდიანი მაჩვენებლით. ევროპის კონტინენტზე ჯიბე ყველაზე მეტად იტალიელებს დაუცარიელ და წაგება 19 მილიარდი დოლარი შეადგინა. ჩამონათვალში საპატიო მეხუთე ადგილი შორეულმა ავსტრალიამ დაიკავა 18.4 მილიარდი წაგების მაჩვენებლით. ათეულის დანარჩენი ქვეყნების წაგების ნიშნული კი შემდეგნაირად გამოიყურება. დიდი ბრიტანეთი 18 მილიარდი დოლარი, კანადა 12.4 მილიარდი დოლარი, გერმანია 11.2 მილიარდი დოლარი, საფრანგეთი 10.4 მილიარდი დოლარი და მეათე ადგილზე ესპანეთია, სადაც გასულ წელს 8.9 მილიარდი დოლარი წააგეს. განსხვავებული მდგომარეობა ერთსულ მოსახლეზე არსებული წაგების მაჩვენებლით, ამ მხრივ წაგების ყველაზე მაღალი მაჩვენებელი ავსტრალიაში ფიქსირდება და 1000 ამერიკულ დოლარს შეადგენს. მეორე ადგილზე სინგაპურია 700 დოლარით, მესამეზე კი ირლანდია 500 დოლარიანი მაჩვენებლით. მეოთხე ადგილზე მყოფი ფინეთში ეს რიცხვი 450 დოლარს შეადგენს. ხუთეულს კი ამერიკის შეერთებული შტატები ასრულებს 420 დოლარიანი მაჩვენებლით. აქვე გეტყვით, რომ ფინეთში სათამაშო ბიზნესის სახელმწიფო მონოპოლია ვრცელდება და ამ სექტორიდან მიღებული შემოსავლების ძირითადი ნაწილი განათლებასა და სამედიცინო სფეროზე მიემართება. ევროპის დანარჩენ ქვეყნებში კი მეტნაკლები თავისუფლებაა და ამ მხრივ სახელმწიფოს ჩარევა ნაკლებია ამ სფეროში. ცალკე აღნიშნოს იმსახურებს სპორტულ თამაშებზე ბრძონების განთავსება, რომლის მსოფლიო ბაზრის სავარაუდო ღირებულება 700 მილიარდი დოლარია. მოთამაშეებს შორის ყველაზე პოპულარული სპორტი ფეხბურთია. მასზე ბრძონების 65% მოდის. დარჩენილი 34% კი ძირითადად ჩოგბურთზე, კალათბურთსა და კრიკეტზე ნაწილდება. მასშტაბების უკეთ წარმოსადგენად ფეხბურთში მსოფლიოს 2014 წლის ჩემპიონატი შეგვიძლია ავიღოთ, სადაც სხვადასხვა მონაცემების თანახმად ტურნირის განმავლობაში 300-დან 600 მილიონ დოლარის ფარგლებში გაკეთდა ბრძონები. რუბრიკის დასასრულს კი ერთი საინტერესო და სახალხო სტატისტიკა ჩემგან გემბლინგის აკრძალვა შავი ბაზრის გაჩენასა და მოქალაქეებისთვის ხიფათის წარმოქმნას უწყობს ხელს ხშირად. ამის მაგალითად კი კალიფორნია გამოგვადგება, სადაც წელიწადში საშუალოდ 100 ადამიანს აკავებენ და საპატიმროში უშვებენ მამლების ბრძოლის ორგანიზებისთვისა და მასზე ბრძონების მიღებისთვის. მაშასე სანამ თქვენი ცხოველებისა და ფრინველების სხვადასხვა მეთოდით გამოყენებას გადაწყვეტთ, დაფიქრდით ციხეში არ ამბობთ თავი. ეს არის დღეს ჩემგან დღეისთვის და კრიკეტთან დაკავშირებით. კრიკეტზე თქვი. კრიკეტზე ეს კრიკეტის ამბავი ყველას ეუცნაურება, მაგრამ ამ თავარი ის არის, რომ ინდოეთი არის დაახლოებით მილიარდიანი პოპულაციის და ასევე პაკისტანი, სადაც ძალიან პოპულარულია ეს სპორტი, შესაბამისად მისი სამეულში ან ხუთეულში მოხვედრა სულაც არ არის უცნაური ამ მხრივ. ანუ ერთი ქვეყნის ჯგუფი განაპირობებს რეალურ სტატისტიკის მონაცემების ცვლილებას. ეს ზაზას მონათხრობი რეკლამამდე სანამ გავალთ, ისე საკმაოდ საინტერესო იქნება, დარწმუნებული ვარ,
ეკონომიკური ექსპერტებისთვისაც და ტურიზმის სფეროს მიმართულებისთვის, რომელსაც მუდმივ წიაღსვლებია გემბლინგის თერმოილთან. სამწუხაროდ საქართველოსაც მინდოდა როგორც ყოველთვის საქართველოსი დასრულება ჩემი რუბრიკის, მაგრამ ინფორმაცია საკმარისი არ არის, რაც არის ერთადერთი შეგვიძლია ვთქვათ, რომ მოსაკრებელი მაგალითად 2015 წელს გაორმაგებული იყო 2010 წელთან შედარებით, ანუ 180 მილიონი დოლარი შეადგინა, ხოლო პოლიტიკოსებს და სხვადასხვა ჯგუფებს ძალიან უყვართ ხოლმე ამ სფეროზე თავდასხმა განსაკუთრებით არჩევნების წინ და აქაც საინტერესო კვლევა იყო, მოთამაშეთან მხოლოდ 6% მიიჩნეოდა თავს დამოკიდებულად ამ სფეროზე, შესაბამისად ეს ციფრებში თუ ჩავხედავთ ძალიან ცოტა არის და არანაირი კატასტროფის ანალიზი განხილვის სტატისტიკა ადრე დღის რიცხვებისთვის ვეყენებდი, ახლა გავხსენე 180 მილიონი ლარი ხო იყო 2015 წელს და საზღვრისპირა ქალაქებში სათამაშო ბიზნესმა ადგილობრივი შემოსავლების დაახლოებით მე-13 შეადგინა. ანუ ყაზბეგში 38.7% შემოსავლების მუნიციპალიტეტმა მიიღო კაზინოდან, უგულავას კაზინოდან. ხო, თან საქართველოს ისიც უთხარი რომ თემურ უგულავაზია საუბარს. ხო, რაღაცა ბათუმში 33% იყო და ზუგდიდში 32%. ანუ მე-13 აი გზები რო იგება, რაღაცები რო კეთდება. მე-13 ამის იხდის კაზინოს მოსაკრებია. ჩვენი არეალში არ შეცვლა ხო სიტუაცია? ჩვენ ისე მატონი ვართ, ხო? ჩვენ სფეროში ძალიან ყველაზე ლიბერალური ქვეყანა ვართ ამ ხრივ, თუმცა ეს რაღაცა ხანდახან რაღაცების მოფიქრება, მოუწევთ მოფიქრება, მგონი ანუ მოთამაშეებისთვის რეალურად არ შეცვლა, მაგრამ სამაგერად ინვესტორებისათვის გახდა უფრო სახიფათო და სარისკო ბაზარი იმისათვის, რომ მაგათ ახალი კაზინო გახსნა ბათუმში, რომელიც ინვესტირება, ანუ ინვესტორობა უფრო რისკიანია, ვიდრე პოკერის მოთამაშეობა, მაგაზეც იყო კვლევა, რომ პოკერში ყველაზე აქტიურად ჩართულთა შორის გრძელვადიან მოგებაში დაახლოებით მე-13 რჩება და დანარჩენებიდან 10% და აი სავალუტო და საფონდო ბირჟაზე თუ თამაშობ 6%-ის ტრეიდერები არიან მოგებაში, დანარჩენი წაგებაში და ამიტომ პოკერი ჯობია აქციების ყიდვა გაყიდვას ეგრე ალბათობით. პრინციპში კარგი მეგობრებო, შემოსავლების დროა TV პირველზე, გავიდეთ რეკლამაზე, 10 საათით სრულდება ნელ-ნელა, ამასობაში სულ მალე დაგიბრუნდებით სხვა თემებით უკვე და სხვა საინტერესო სტუმრებით, რომელიც მრავლად გველოდება შემდეგი 1 საათის განმავლობაში. დროებით. რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში საქმიანი დილით. ერთ საინტერესო ამბავზე უნდა მოვისმინოთ ახლა ინფორმაცია და განსაკუთრებით მათთვის იქნება საინტერესო, ვისაც ამ პერიოდში შვებულება ექნება, ან სულაც უკვე ზღვისპირეთშია გადაბარგებული იმისათვის, რომ ზაფხულის ცხელი დღეები შავ ზღვასთან ერთად გაიგრილოს. 22 ივლისს დაგეგმილი ფოთში უკვე ტრადიციული ფაზისობისთვის მზადება დაწყებულია და ფაზისობა წელსაც გამორჩეული იქნება, თუმცა ამჯერად უკვე კვესტის საშუალებითაც ადგილობრივი ხელისუფლების მხარდაჭერა და თავად კვესტის ორგანიზატორების მონდომება ფაზისობის თავარი მოძრაობები ზალა აღმოჩნდა და ჩვენი ინტერესის საკანით. ორიენტირი და სასურველი შედეგი მეტი ტურისტის ფოთში ჩაყვანა. რა მეთოდებით ახერხებენ ამას უკვე ნანა ტაბიძე, ლინატა ტურის დამფუძნებელი გაგვიზი არის. მოგესალმებით კაბოტონ ნანა, მადლობა იმის რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოდი დასწრეში ჯერ ეს ლოგო მინდა რომ მაყურებელს ვარ ჩვენ რომელიც ძალიან საინტერესოდ გამოიყურებ და სპეციალურად ამ დღისთვის შეიქმნა რამდენიმე სიმბოლოთი ერთდროულად და შემდეგ გადავალთ უკვე დანარჩენ ნაწილზე. რისთვის შეიქმნა და რა იგულისხმოთ? დიახ, დიდი მადლობა. ისეთი ვთქვათ, სერიოზული დაწყება გვაქვს. ეს ლოგო არის სპეციალურად ფოთის ფაზისობისთვის არის გაკეთებული და არის რამოდენიმე ქალაქის სიმბოლო. არის ხო, არის რა თქმა უნდა კოლხეთის დაცული ტერიტორია, არის მზე და ზღვა, რომელიც არის არაჩვეულებრივი, არის კოშკი, შუქურა, უпростоრეთ შუქურა, რომელიც არის ძალიან ძველი და შავ ზღვაზე არის ერთადერთი და არის ან კეფალია ეს და ან არის დელფინები. ორივე შეიძლება ნახოთ, ან შეჭამოთ, ესე იგი, როდესაც ჩამოხვალთ ფოთში. აი ასეთი ლოგო მოვიფიქრეთ, არის მე მგონი. რომელიც აერთიანებს ძალიან ბევრ საინტერესო ღონისძიებას და განსაკუთრებული ყურადღება სწორედ ამ კვესტის თამაშს მინდა დავუთმო. ჩვენ ერთხელ გქონდა ამ შესაძლებლობა, რომ თბილისში დახურულ სივრცეში კვესტთან დაკავშირებით გქონდა ინფორმაციები. ფოთში ეს არ იქნება დახურულ სივრცეში, მთელ ქალაქში იქნება გამოფენილი. ვის შეიძლება მონაწილეობის მიღება, რამდენ წერტილს მოიცავს, რამდენი სათამაშო არეალი იქნება, რამდენი ადამიანი ჩაერთობა ერთდროულად, მოგვიყევით უფრო მეტი ამის შესახებ. დიახ, ზუსტად ეს არის საინტერესო, იმიტომ რომ ერთი მხრივ ჩვენ უყურებთ
ვუყურებთ იმ სექტორს, რომელსაც ქვია ქალაქის დღესასწაული. საქართველოში ქალაქის დღესასწაული თუ ჩვენ გამოვრიცხავთ თბილისობას და ბათუმობას, პრაქტიკულად ერთი და იგივეა სულ. და ჩვენ გადავწყვიტეთ რომ შეგვექნა რაღაცა ისეთი სპეციფიკური და კვესტი არის მეორე მომენტი, რომელიც ტურიზმში არის ძალიან ახლა საინტერესო და გავრცელებული, მაგრამ საქართველოში არა. ამიტომაც ჩვენ ავიღეთ ის ფორმატი, რომელსაც ქვია ქალაქის კვესტი. ეს იმას ნიშნავს, რომ აი ქალაქის ტერიტორია არის საინტერესო ტურისტისთვის, ღირსშესანიშნავები, რაღაცა სპეციფიკური მომენტები, დასახელება და ჩვენ მოვიწვიეთ სპეციალური ადამიანი, რომელიც კვესტებს წერს, სცენარისტი და 13 ადგილას იქნება მოწყობილი. ქართველი არის, ანუ აქ გქონდა ამის შესაძლებლობა, რომ სცენარი ქართულში შეექმნა? საქართველოში არ არიან ეს სპეციალისტები. ანუ მოწვევა დაგჭირდა სპეციალისტი. მოწვეული იყო და გააკეთა მაგრამ ძალიან ცნობილი პიროვნებაა, ბევრი კვესტი გაუკეთებია და 13 ადგილას ქალაქში იქნება მოწყობილი სტენდები, სადაც დაიწერება 3 ენაზე 3 კითხვა და იმ ადგილას უნდა მონახოთ ეს პასუხები მაგ კითხვაზე. მობილური ოპერატორი გვეხმარება მაგაში, ესე იგი თქვენ უნდა დარეგისტრირდეთ ნებისმიერ ადგილიდან შეგიძლიათ დაიწყოთ თამაში და მე უპასუხოთ აი ამ კითხვებს. თუ უპასუხეთ, კარგია, თუ ვერ უპასუხეთ, გაიქეცით, ასე ვთქვათ, მეორე ადგილას. ნუ ეხლა გასაქცევი არაფერი არ არის, იმიტომ რომ კვესტი დაიწყება 11 საათზე და დამთავრდება 4 საათზე. დრო გვაქვს, ასე რომ სპეციალურად ჩვენ გავითვალისწინეთ, რომ ახალი ჩამოსული ადამიანი, ვთქვათ, ტურისტი ფოთში, ან და სხვა საქართველოს კუთხიდან ჩამოსული, არ ირბინოს რა, არ არის ეს სპორტული ღონისძიება. ეს არის კარგი გასართობი, წყნარი. შეიძლება ითამაშოთ როგორც ინდივიდუალურად, ისე ჯგუფით. ძალიან კარგია თუ ოჯახი ჩამოვა, თანამშრომლები ჩამოვლენ, რაოდენობა არ არის შეზღუდული. ეს თემატურადაც კვესტი აწყობილი არის სწორედ ფაზისობასთან დაკავშირებით, ანუ შავი ზღვის სანაპიროსთან დაკავშირებული თემა იქნება ამ შემთხვევაში დომინირებული? ნაწილობრივ ჩვენ სპეციალურად არ გავაკეთეთ რაღაცა, არ გავამახვილეთ ყურადღება არც ისტორიაზე, არც ვთქვათ ფოთზე, იმიტომ რომ ისევ და ისევ არის 3 აუდიტორია, რომელიც ჩამოვა. ეს არის ტურისტი, ვთქვათ, რომელიც საერთოდ არ იცის ფოთი არ არის ძალიან ცნობილი როგორც ტურისტული ქალაქი დღეს სამწუხაროდ. მეორე ეს ფოთელები, რომლებიც სულ წუწუნებენ, რომ არაფერი საინტერესო არ არის ჩვენთან, არაფერი საინტერესო, აჰა, пожалуйста, გვაქვს. და მესამე აუდიტორია ისინი და სხვა, აი მე ვეძახი სხვა. ეს შეიძლება იყოს, ვინც ისვენებს ქობულეთში, ურეკში, შეიძლება იყოს ვიღაცა, რა ვიცი, ჯემ ფესტიდან გადმოვა და ითამაშებს. ბევრი რაღაცა, ბევრი ხალხს ველოდებით და ძალიან მინდა რომ ისევ და ისევ ყველამ გაიგოს, რომ ეს არის ფან, აი რო ამბობენ ფან, თამაში, საინტერესო და ქალაქსაც შეისწავლით და ნახავთ მაგ პოტენციალს, მაგ ქალაქის. ერთ-ერთი მთავარი მიზანი იყო, რომ ტურისტების უფრო მეტი კონცენტრაცია მომხდარიყო 22 ივლისისათვის. რამდენად იქნება თავად ქალაქი ამისთვის ინფრასტრუქტურულად უმზადდა და კიდევ რას უმზადებ ტურისტებს 22 ივლისს? დიახ, ეს ორი ნაწილია. ერთი არის კვესტი, მეორე არის თვითონ ღონისძიება. ღონისძიებას აქვს თავის პროგრამა და ღონისძიება ისე არის დალაგებული, რომ აი იმ ადგილებშიც ან სხვა ადგილებშიც, სადაც არის სტენდი და სხვა ადგილებშიც არის მოფიქრებული პერფორმანსები, არის თეატრალური რაღაც მომენტები, გამოფენებიც იქნება ის ფლეშმობები, ყველა ფოთის თემასთან დაკავშირებით. დიახ, იმიტომ რომ მერიამ, როდესაც მე ეს იდეა მოვაწოდე, ძალიან მოეწონა ბატონ მერს და თქვა რომ მაქსიმალურად მოგეხმარებით აი ამ ვთქვათ ღონისძიების ჩასატარებლად. და კიდე რა მინდა აღვნიშნო ის რომ ეს საღამოს უკვე როდესაც დამთავრდება კვესტი 4 საათზე როგორც ჩვენ ვთქვით, 6 საათზე იქნება ცენტრალურ პარკში ასეთი, დახურვა თუ გახსნა როგორც გინდათ გაიგეთ, თან ქალაქში ამ დროს იქნება რეგიონალური ფესტივალი თეატრის, არის ჭადრაკის ფესტივალის ბოლო დღე, ველოდებით ხალხს და იქნება დაჯილდოვება, გამოჟღერდება ის, ვინც მოიგო ვთქვათ კვესტში, ხო? იმიტომ რომ აუცილებლად უნდა იყოს winner. და საბოლოო ჯამში მე უკვე იქნება საღამოს მალთაყვაზე, ეხლა ეს ახალი ზოლია, ასე ვთქვათ, ახალი საინტერესო ნაწილი იქნება ქალაქის სტრუქტურაში და იქ იქნება DJ ჩამოსული და ახალგაზრდები
იცეკვავენ ესე იგი ვთქვათ. ანუ ყველანაირი გართობის საშუალება იქნება ყველანაირი გემოვნების მქონე ადამიანისთვის და განსაკუთრებით ტურისტებისათვის, რომლებიც ზაფხულის ცხელდღეს გაატარებენ ამ შემთხვევაში სავის ზღვის ზანაპიროზე, ოღონდ ფოთისკენ და მათთვისაც იქნება ადვილად ხელმისაწვდომი, ვინც მაგალითად ქობულეთში აპირებთ დასვენებას. მე წარმატებებს გისურვებთ, ველოდებით გამარჯვებულების ვინაობის გაგებას უკვე. ნანა ტაბიძე, ლინა და ტურის დაფუძნებელი გსტუმრობდა საქმიანი დილაში. ახლა კი უკვე შემდეგი თემით უნდა გავაგრძელოთ საქმიანი დილა. თათია ჩაფიჩაძე უნდა შემოგვიერთდეს 1 ივლისიდან საქართველოში მართვის მოწმობის 100-ქულიანი სისტემა მოქმედდა, რაც იმას ნიშნავს, რომ თითოეული სამართალდარღვევის ჩადენის შემთხვევაში მძღოლებს სხვადასხვა ოდენობის ქულების შესაბამისობის მიხედვით დააკლდებათ. თათია ჩაფიჩაძე დაინტერესდა, როგორია მონაცემები 100-ქულიანი სისტემის ამოქმედებიდან სულ რაღაც რამდენიმე დღეში, დღეს უკვე მე-5 დღე არის. ამ თემაზე სასაუბროთ ის ახლა უკვე შინაგან საქმეთა სამინისტროდან სტუმართან ერთად შემოგვიერთდება და გარკვეულ სტატისტიკურ მონაცემებსაც გაგვაცნობს. თათია, დილა მშვიდობის, მივესალმები შენ სტუმარს. დილა მშვიდობის ანა, დიახ, ჩვენ ამ წუთებში ვიმყოფებით შინაგან საქმეთა სამინისტროში, ჩვენს გვერდით კი იმყოფება კვლევისა და განვითარების დეპარტამენტის წარმომადგენელი ქეთევან ტატუაშვილი. სწორედ მისგან მოვისმენთ ახლა ინფორმაციას იმის შესახებ, თუ რამდენი მძღოლი დაჯარიმდა 1 ივლისიდან დღემდე. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. როგორია დღეს არსებული სტატისტიკა, თუ შევადარებთ გასული წლის, გასული კვირის პერიოდს, რამდენად გაზრდილია ან შემცირებულია ჯარიმების რაოდენობა? შევადაროთ 1 ივლისი, 1 ივლისს მთელი საქართველოს მასშტაბით პატრული ინსპექტორების მიერ დაფიქსირებული იქნა 2805 საჯარიმო დარღვევა და ამ ციფრს თუ შევადარებთ ერთი კვირის წინ მონაცემს, ანუ 26-24 ივნისს სახეზეა 280 საჯარიმო ქვითრით ნაკლები. ანუ რეალურად ცვლილებების ამოქმედებისთანავე იმ დღესვე სახეზე გვაქვს 280 სამართალდარღვევით ნაკლები. რაც შეეხება 3 ივლისს წინა ერთი კვირის მონაცემთან შედარებით სახეზე 953 ადმინისტრაციული სამართალდარღვევით ნაკლები. 1 ივლისს, ანუ კანონის ამოქმედებისთანავე 100-ქულიანი სისტემით დაჯარიმებული იქნა 1321 მოქალაქე. და ყველაზე მეტად რა ტიპის ჯარიმები იწერება, რა მიმართულებით არღვევენ ასე? ამ შემთხვევაში ყველაზე ხშირად სახეზეა ღერძოლა ხაზის გადაკვეთა, ასევე ღვედის გამოუყენებლობა, მობილური ტელეკომუნიკაციის საშუალებებით სარგებლობა, ასევე სიჩქარის გადაჭარბება. ჯამური მონაცემი ვთქვათ 1-დან ჯერჯერობით არ არის სამშობლო, გვაქვს მხოლოდ 1 და 3-ის, ხო და ქალაქების მიხედვითაც საზოგადოებას დაინტერესების შემთხვევაში ამ სტატისტიკას მივაწვდით. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. მე მაყურებელს ვეთქვი, რომ 1 ივლისიდან 100-ქულიანი სისტემის ამოქმედებასთან ერთად ასევე ამოქმედა უკონტაქტო პატრულიც. თბილისის მასშტაბით 3 ლოკაციაზე ხდება უკონტაქტო პატრულით მძღოლების შემოწმება და მთელი ქვეყნის მასშტაბით რამდენიმე ადგილას. მადლობა თათიას, მადლობა შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციისათვის. ახლა კი დღის რიცხვის დრო არის, მონაცემებს უკვე სხვა მიმართულებით შოთა გაგვაცნობს. დღევანდელი დღის რიცხვი არის 159,700, ეს არის დოლარი. ამ რიცხვმა ჩვენი ყურადღება იმით დაიმსახურა, რომ თბილისში ამერიკის საელჩოდან 159,700 დოლარი გაქრა. შესაბამისი საგამოძიებო ანგარიში სახელმწიფო დეპარტამენტის გენერალური ინსპექტორის ოფისმა გამოაქვეყნა. ამ ინფორმაციას საზოგადოებრივი მაუწყებელიც ავრცელებს. საუბარია 2010-დან 2014 წლამდე აღმოჩენილ უკანონო სქემაზე. კერძოდ, ნაღდი ფულადი თანხების საელჩოს თანამშრომლებმა ან თანამშრომელმა უკანონოდ მიითვისა და შესაბამისი მონაცემები სისტემიდან წაიშალა. გამოძიებამ წაშლილი მონაცემების გამო დამნაშავეთა ვინაობა ვერ დაადგინა. ფინანსური დარღვევები 2015 წლის იანვარში ჩატარებული აუდიტით გამოვლინდა და არსებული ინფორმაციით 2010 წელს დაკარგულმა თანხამ 8700 დოლარი შეადგინა. ეხლა ნიადაგი მოსინჯეს ჯერ 2011 წელს 38900 დოლარი, 2012-ში 46100 დოლარი, 2013 წელს 44200 დოლარი, 2014 წელს 21800 დოლარი და ანგარიშის მიხედვით გამოძიებამ საბუღალტრო პროგრამულ სისტემაში არსებული ხარვეზე გამოავლინა, რომლის მეშვეობით თაღლითობა განხორციელდა. საქმის შესწავლის ინიციატორი თბილისის საელჩოს დასაქმებულთა ასოციაცია იყო. საქართველოში ამერიკის საელჩოში თემაზე კომენტარი ვერ მოვიპოვეთ, რადგან 4 ივლისს ამერიკა დამოუკიდებლობის დღეს ზეიმობს და გუშინ საელჩოშიც
უქმე დღე იყო, თუმცა აუცილებლად მივყვებით ამ ამბავს და უახლოეს დღეებში გაგაცნობთ ინფორმაციას სქემის შესახებ. თუმცა იმ კომენტარის გარდა უცხოურენოვან პრესაში იყო ესეთი ყვირალა headline-ი, რომ საქართველოში ვიღაცამ ეს თანხა 157,000 მოიპარა და შერჩა. ესე მთავრდებოდა. იმიტომ რომ მონაცემები წაშლილია და იმის დადგენის ძალიან პატარა ალბათობაა, ვინ წაიღო ეს ფული ამერიკის საელჩოდან, რომელმაც თანხლების დორმალობაში გრძელდებოდა ეს. ხო, აუ, იმ სხვისი ქონების მითვისებაში რამხელა კრეატიულობასაც ვავლენთ საკუთარი ქონების შექმნაში რო ჩავდოთ. იჭი და ზარმაციერის ამბავი. გონდი გაცილებით მეც შევიდა რა, კაი სისტემა მოიფიქრა. მსოფლიო მასშტაბით მოკეთ გამოიჩინა უცნობმა ადამიანმა თავი, ნახოთ იქნებ დადგინდეს კიდეც, თუმცა ამის ძალიან მცირე შანსი არსებობს, როგორც შოთამ აღნიშნა. მადლობა მას დღევანდელი დღეს რიცხვისთვის. ახლა მოკლე რეკლამაზე უნდა გავიდეთ და სულ რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით საქართველოს ნავთობის და გაზის კორპორაციის 2016 წლის უკვე შედეგების განხილვით. რეკლამის შემდეგ კვლავ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და გავაგრძელებთ როგორც გითხარით საქართველოს ნავთობის და გაზის კორპორაციის 2016 წლის შეჯამებით საუბარს. მკვეთრად გაუმჯობესებული ფინანსური მაჩვენებლები ჰქონდათ გასულ წელს. კომპანიის მოგება 2.5-ჯერ გაიზარდა, წმინდა მოგება და კომპლექსური შემოსავალი კი 78 მილიონ ლარს აჭარბებს. მონაცემები და მაჩვენებლები ნამდვილად შთამბეჭდავია. რის ხარჯზე და რამ განაპირობა ესწრდა ამასთან დაკავშირებით ომარ ობგაიძესთან ერთად ვისაუბრებთ საქართველოს ნავთობისა და გაზის კორპორაციის მრჩეველი ინვესტორებთან ურთიერთობის საკითხებში. მოგესალმებით ბატონო ომარ, მადლობა ის რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოკლე ინფორმაცია, რომელიც გასული წლის შეჯამებას უკავშირდებოდა, პრინციპში მაყურებელს თავშივე გააცდო გიორგიმ, როდესაც კომპანიის შესახებ ანალიზს წარმოადგენდა, თუმცა მინდა კითხოთ, აი რამ განაპირობა უფრო მეტად იყო ეს გარდაბნის თბო სადგურზე ძირითადად განპირობებული თუ ეს იყო უბრალოდ ერთ-ერთი პუნქტი, რამაც ასეთი მაჩვენებლები დადო უკვე 2016 წლის შეჯამებისას. მოგესალმებით, მივესალმეთ თქვენს მაყურებელს. ბუნებრივია გარდაბნის თბო სადგურმა ძალიან დიდი როლი ითამაშა ანგარიშგებაში, გაუმჯობესებულ ანგარიშგებაში და ფინანსური მაჩვენებლები, მთლიანობაში გაუმჯობესებული ფინანსური მაჩვენებლები განპირობებულია როგორც გარდაბნის თბო სადგურით, ისე სხვა ბიზნეს სეგმენტებით. ანუ კორპორაციის შემოსავლიანობა დამოკიდებულია 5 ძირითად ბიზნეს სეგმენტზე. აქედან თავარი არის გაზის რეალიზაცია,
ელექტროენერგიის რეალიზაცია გარდაბნის თბოსადგური 184 მილიონი ლარი. ანუ მთლიანობაში შემოსავლის დაიყო 28%, ანუ 495 მილიონიდან 634 მილიონამდე გაიზარდა და წილი თვითონ სტრუქტურა შეიცვალა შემოსავლიანობის. ადრე თქვა დაუშვათ 2015 წელს გაზის რეალიზაციის წილი იყო 70%-მდე და 2016 წელს გაზის რეალიზაციის წილი შემცირდა 55%-მდე. ეს განპირობებული იყო გარდაბნის თბოსადგურის შემოსავლიანობის ზრდით. ანუ გარდაბნის თბოსადგური შევიდა ექსპლუატაციაში 2015 წელს სექტემბერში. ფუნქციონირებდა დაახლოებით 3 თვის განმავლობაში ფუნქციონირა 2015 წელს. ბუნებრივია 2015 წლის ანგარიშგებაზეც იქონია განვენა, თუმცა 2016-ში უკვე ძალიან მნიშვნელოვანი გავლენა ჰქონდა 105 მილიონს გადააჭარბა შემოსავალმა გარდაბნის თბოსადგურიდან. და აღსანიშნავია ევროობლიგაციების რეფინანსირება რომ მოხდა კიდევ რაც ძალიან კარგ მაჩვენებელს დებს 250 მილიონი $. პირველად გამოშვება ევროობლიგაციების იყო 2012 წელს მაისში გავაკეთეთ გამოშვება პირველად ლონდონის საფონდო ბიძაზე. შემდგომ შარშან 2016 წელს მოახდინეთ რეფინანსირება. წარმატებით მოახდინეთ, იმიტომ რომ არსებული ინვესტორების პროცენტიანი ზრდა არის ეხლა, ხო? არა, ეს 5%-იანი ეს არის შემოსავლიანობა, ანუ ეს გამოჯობესებულია შემოსავლიანობა, ანუ ადრე იყო 7%, ახლა 5%, ანუ ეს ნიშნავს, რომ მომავალში კორპორაციას თუ დაჭირდა დამატებით ფინანსური რესურსები, მას შეუძლია უფრო იაფად მოიზიდოს. ანუ შემოსავლიანობის შემცირება ეს ლიმიტირებული არის ეს შემოსავლების თქვა შესაძლებლობა, რომელიც საომალოდ გაქვთ გათვლილი, თუ ღია პლატფორმაზეა საუბარი. მოზიდვის კუთხით კორპორაციის უნარი მოიზიდოს ფინანსური რესურსი, დაუშვათ ლონდონის საფონდო ბირჟაზე დამოკიდებულია მის მომგებიანობაზე. საოპერაციო მოგებაზე ბუნებრივია, რაც უფრო პოზიტიური დინამიკა იქნება საოპერაციო მოგების, რაც უფრო მნიშვნელოვნად გაიზარდება საოპერაციო მოგება, შესაბამისად უფრო მეტი საშუალება იქნება კორპორაციას, რომ მოიზიდოს დამატებითი ფინანსური რესურსები. ის დივერსიფიკაცია, რომელიც ამავე ანგარიში იყო ერთ-ერთი მთავარ, ასე ვთქვათ, დადებით მხარეთ აღნიშნული, რეალურად რა მიმართულებებს გაძლევთ დღეს და რამდენად იქნება ეს სტაბილურად მზარდი შემოსავლიანობის გარანტი? ბუნებრივია სტაბილურია, იმიტომ რომ დივერსიფიკაცია ეხება პირველ რიგში ეს გარდაბნის თბოსადგურს, რომელიც სასარგებლო ვადიანობა არის 25 წელი. და შესაბამისად, ანუ ჩვენ ეს გრძელვადიანი პროექტი არის და ეს დივერსიფიკაცია, ანუ ეს არის ერთჯერადი, თქვა რამდენიმე წელზე გათვლილი, ეს არის გრძელვადიანი. რაც შეეხება სხვა სეგმენტებს, ანუ სხვა სეგმენტებშიც იყო უბრალოდ ძალიან მნიშვნელოვანი კვეთრის დაიყო ამ სეგმენტში და რადგან ამ კლასს და არის, თქვა $100 მილიონზე მეტად გაიზარდა შემოსავლიანობა. შესაბამისად აქცენტი გაკეთებული გარდაბნის თბოსადგურზე აქედან გამომდინარე. ამ თვალსაზრისით უფრო ფართო, უფრო მაკროხედვა რომ გავაკეთოთ გარდაბნის თბოსადგურის როლის ქვეყნის ენერგეტიკის სექტორში. აი რა კონტრიბუციას აკეთებს კიდევ ერთი თბოსადგური, რომელიც გვაქვს? ძალიან მნიშვნელოვან კონტრიბუციას აკეთებს, ან მთლიანი ელექტროენერგიის წარმოების დაახლოებით 10%-ია. მნიშვნელოვანი რაც არის ამ გარდაბნის თბოსადგურთან დაკავშირებით, არის რომ ის არის უფრო ეფექტური, შესაბამისად 40%-ით ნაკლები გაზი ჭირდება იგივე ელექტროენერგიის წარმოებისათვის. ეს ძალიან მნიშვნელოვანი სტიმულია. ამ ხრივ. და რა განაპირობებს ამ კონკურენტულ უპირატესობას ტექნოლოგიურად ახალი ტექნოლოგიაა და უშუალოდ ამიერკავკასიაში ერთ-ერთი ყველაზე თანამედროვე თბოსადგურია დღევანდელი დღისთვის და საქართველოში არსებული სხვა თბოსადგურები საბჭოთა დროის თბოსადგურები, ესე ვთქვათ, 70-იანებში აშენებული თბოსადგურებია, 60-იანებში, 70-იანებში ძალიან ძველი თბოსადგურები შესაბამისად. არის ტექნოლოგიური უპირატესობა. ჩვენ ახლა მუშაობთ მეორე თბოსადგურზე, ახლა ვასრულებთ მოლაპარაკებებს დაფინანსების მოზიდვასთან დაკავშირებით. ანუ აშენდება ანალოგიური თბოსადგური, ზუსტად იგივე სიბრტყლავით 230 მეგავატის მომიჯნავე ტერიტორიაზე, გარდაბანში.
და მოლოდინი გვაქვს რომ დანახარჯები იქნება უფრო მცირე, კაპიტალური ხარჯი იქნება უფრო ბევრად მნიშვნელოვნად მცირე ვიდრე გარდაბანი. საწარმოო მოცულობას რამდენად გაგიზრდეთ? 230 მეგავატი იქნება ანალოგიურად ანუ შეგვიძლია ვთქვათ რომ 20% იქნება საქართველოს ელექტროენერგიაში დაახლოებით 20% შეადგენს. ხო, ის გაჟისია თვითონ სეზონურად ხო ალბათ? წლის ჭრილში არის საუბარი ამ შემთხვევაში. თორე სეზონურად ვთქვათ ზამთრის პერიოდში შეიძლება ეს წილი უფრო მაღალი იყოს, იმიტომ რომ ძირითადად თბოსადგურები მუშაობენ ზამთარში და უშუალოდ ვთქვათ ჰიდრორესურსები შეზღუდულია, ასე ვთქვათ და აი ნახოთ რა ვადია პერსპექტივაში გეგმავთ რომ ეს სადგური შეიძლება უკვე ექსპლუატაციაში გავიდეს. ჩვენ გეგმავთ რომ წელს დაიწყოს შენებლობა გარდაბანი 2-ის და დაახლოებით 2 წელი დაჭირდება 2019 წლის ზამთრის სეზონისთვის რომ უკვე იყოს შესული ექსპლუატაციაში. ასეთი გეგმა გვაქვს. შემდეგი წლის ანგარიში რა მოხდება, როცა აი დადგება ის დრო, როცა 2017 წლის ანგარიში უნდა მოვისმინოთ. რა გეგმები გაქვთ უახლოეს წლის განმავლობაში? რამე ისეთი აი რაც რამე ისეთი მასშტაბის ცვლილება იგეგმება, რაც თბო ელექტროსადგურმა მოხსეთ. გარდა იმისა, რაც საკეთო. ეს სწრაფად ასეთი პროექტის თქვათ მოლოდინი არ გვაქვს უახლოესი მსხვილი პროექტი რაც არის ეს არის გარდაბანი 2 რომელიც ექსპლუატაციაში შევა 2019 წელს ნუ 17-ში ალბათ 17-ის ანგარიშგებაში თქვენ დაინახავთ ალბათ კაპიტალურ დანახარჯებს 2017 გარდაბანი 2 შენებლობის ცვლილება იქნება სწორედ ამ დანახარჯების საწოლში თქვა გვაქვს ზოგადად მოლოდინი დინამიკი პოზიტიური დინამიკის ამ არსებული ბიზნეს სეგმენტებით ეს ხუთი ძირითადი ბიზნეს სეგმენტი რაც გვაქვს მოლოდინი გვაქვს რომ იქნება ზრდა მიმართულებით შესაბამისად ძირითადად და ამ წელს თუ 28%-ში გამოიხატა ზრდა საპროგნოზო მაჩვენებელი მომავალი წლის რამდენია 28%-იანი ზრდა შეუძლებელი ყოველთვის იყოს რთული ახლა ამის თქმა, მაგრამ მოლოდინი გვაქვს პოზიტიური დინამიკის, მაგრამ ორ ნიშნავს და რამდენად შესაძლებელია რთული საქმეა ამ შემთხვევაში. მეორედ ფოსადგური რო ახსენებთ, ის ექსპლუატაციაში როდის ჩაიშვა? 2019-ში ვარაუდობთ, რომ 2019-ში სექტემბერში. მანდ კი გექნებათ. თუმცა გარდაბანი 2-ის ზრდის ტენდენცია უკვე 2020-ის ანგარიშგებაში არის. 19-ში ნაწილობრივ მხოლოდ. იმედია რომ 2020 წლის ანგარიშგების გამოქვეყნებამდე ჩვენ შევხვდებით აუცილებლად საქმიანი სტუდიაში. საინტერესო ამბებით გიმასპინძლებთ, რა თქმა უნდა. ომარ ოკბაიძეს საქართველოს ნავთობის და გაზის კორპორაციის მრჩეველი ინვესტორებთან ურთიერთობის საკითხებში გსტუმრობდა საქმიანი დილაში. ახლა უკვე ბექა ბაციკაძე უნდა შემოგვიერთდეს, რომელიც დღევანდელი საქმის კურსის ანონსს გაგვაცნობს, რომელსაც რა თქმა უნდა 15 საათზე უნდა უყუროთ. დილამშვიდობის, მოგესალმებით, მივესალმებ მაყურებელს. საინტერესო საქმის კურსი გველის დღეს 15 საათზე თბილისის მერის მოადგილე იქნება ჩვენი სტუმარი ვისაუბრებთ პეკინის გამზირზე მიმდინარე რეაბილიტაციაზე, საომოლო გეგმებზე, რომ შესაძლოა სამხრივი გახდეს. მერიამ ასევე რამდენიმე საკითხი დაანონსა, მათ შორის ტაქსების რეგულირების საკითხი, ასევე გენგეგმა, მიწათსარგებლობის გეგმა უკვე მერიაშია და მის საჯარო განხილვები უნდა დაიწყოს. ამასთან დაკავშირებითაც ირაკლი ლექვინაძესთან დავსვავთ შეკითხვებს, კიდევ ბოლო მოვლენები, რომელიც ქალაქში განვითარდა და პასუხები თბილისის ვიცემერისგან ზუსტად 15 საათზე. ასევე ვისაუბრებთ ქართულ ღვინოზე, ერთ-ერთ მთავარ საექსპორტო პროდუქტზე, მის ბოლო სტატისტიკას გაგაცნობთ, როგორ მიმდინარეობს ზოგადად ბაზრების დივერსიფიცირებისა და ღვინის პოპულარიზაციის სამუშაოები. გიორგი სამანიშვილი იქნება ჩვენი სტუმარი. ასევე 15 საათის შემოგთავაზებ ძალიან საინტერესო ინტერვიუს, რომელიც სანაკლის განვითარების კონსორციუმის ხელმძღვანელთან ჩავწერეთ. ძალიან ბევრ საკითხს შეეხო სალომე მეცხვარეშვილი, რომელიც ესაუბრა ანაკლის განვითარების კონსორციუმის ხელმძღვანელს. პრინციპში ნახოთ ვიდეო ანონსიც და შემდეგ გავუბრუნდეთ ეთერში. მერიამ დედაქალაქის მიწათსარგებლობის გენერალური გეგმა ჩაიბარა. გენგეგმა საჯარო განხილვების მოლოდინში თბილისის მთავრობის მიმდინარე და დაანონსებული პროექტები. დედაქალაქის ვიცემერი ირაკლი ლექვინაძე საქმის კურსში. ერთ-ერთი მთავარი საექსპორტო პროდუქტი ქართული ღვინო. როგორია უახლესი სტატისტიკა და რა ხდება პროდუქტის პოპულარიზაციის და ბაზრების დივერსიფიცირების მიმართულებით. ღვინის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელი ჩაგვაყენებს საქმის კურსში. იყავით მთავარი ეკონომიკური და ბიზნეს მოვლენების საქმის კურსში. ხვდებით ზუსტად 3-ზე, TV Pirvelზე. აი ტოტალიზატორებს. სადასრო. საზავრის რუბრიკას ეხმარება ბექა. სამილში ველოდებოდი თუ რა კრიკეტის მოხვედრას? ველოდებოდი კრიკეტის მოხვედრას, იმიტომ რომ
ვთქვათ, ინდოეთში, სადაც ძალიან ბევრი ადამიანი ცხოვრობს, ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული სპორტია. ხანხა კრიკეტსაც უყურებთ და ინგლისში, მაგათ ბრიტანეთში ძალიან უყვართ კრიკეტი და არა, კრიკეტს არ უყურებ, ანუ ვერ ყვევი წესებში. რთულიც არ არის მე მგონი, მაგრამ არც მიცდია სიმართლე გითხრათ. მაქვს ჩემი ფავორიტი სპორტ სახეობები, ყველა კრიკეტი და სახეობები კრიკეტი. მაჩოს არის კრიკეტი, კეგლინგი. ეგაც რაღაც უცნაური. არა და ყველაზე სანახაობრივი ჩემთვის კეგლინგი. კეგლინგი ძალიან ძველი სპორტის სახეობა ერთ-ერთი და სანახაობრივი საკითხია რას უყურებ კეგლინგი. მიხარებს აღმოაჩენს სპორტის სახეობას, რომელზეც ვთქვი, აღმოვაჩინო ჩემი შემდეგი დამლაგებელი რაღაც. ხო არა, მაგის ანუ ბიდიაში სპორტსო თავს და ანუ ვისწავლო იატაკის წმენდა. ხო, მაგრამ მანდაც თავისი ასე ვთქვათ მუღამი აქვს მაგ ყველაფერს, რომ იქ როგორ გაწმენს, ანუ რომელი მხრიდან უკეთ გაწმენს, რომ იქით მარჯვნივ წავიდეს ის. ანუ ამოდი ვაღებთ, ესე იგი მაგასაც უყურებ და მაგის ხო, ნანახი მაქვს ყოველ შემთხვევაში, ერთ პერიოდით ვცდილობდი, რომ ჩავრთულიყავი, მაგრამ ვერ ჩავერთე. დარტსია სხვათა შორის ძალიან საინტერესო სპორტი და მანდაც საკმაოდ ბევრი ფსონი კეთდება ტოტალიზატორებში. დარტსა? კი, დარტსა. ვაუ. თქო მასიური სპორტის სახეობა, ფეხბურთი, კალათბურთი, ჩოგბურთი, როდესაც იქ ადამიანებს ფსონს აკეთებენ, ანუ თუ დარტში უფრო მეტი ალბათობა რომ მოიგო, იმიტომ რომ გამოჩვეული მოთამაშეები არიან, თუმცა კოეფიციენტი შესაბამისია დაბალი, მაგრამ ის დიდ ფსონებს თამაშს იმას გულისხმობ, ვიდრე თქო ფეხბურთში, იმიტომ რომ ბურთი მრგვალია. ბურთი მრგვალია და ფეხბურთი იმხელა კაპიტალია, რომ ყოველ წელს ვისმენ სკანდალს ჩაწყობაზე ისეთ ქვეყნებში, რომ იტალია, რაღაცა პირველ ლიგებში აბსოლუტურად ერთი სადაც ვერ ვისმენთ არის საქართველო, რაც ძალიან საეჭვოა. იტალიაში და ხორვატიაში თუ ყოველ წელს კდება რაღაცა. ხო, მაგრამ ჩვენთანაც იყო პრობლემები აზიურ ტოტალიზატორებთან მიმართებაში, იყო რომ ეროვნული ლიგის და პირველი ლიგის თამაშები, რომელზეც იღებოდა ფსონები, აღარ მახსოვს ზუსტად დეტალები, მაგრამ რაღაც გარკვეული სკანდალი იყო, თუმცა იმ მასშტაბის არა როგორც ევროპაში. სამის დროს რაღაცა რელიზები მახსოვს და ინფორმაციები ამ გახსნილ. სხვათა შორის ფეხბურთთან დაკავშირებით ბოლოს ტრანსფერებთან დაკავშირებით საკმაოდ დიდი ამბავი ატეხილი, იმიტომ რომ რეალურად თანხები, რომელსაც ითხოვენ ფეხბურთელებს დღეს კლუბები, ბევრი ექსპერტი ფიქრობს, რომ ცოტა ზედმეტი და გაბერილია და ხო, და შეიძლება ჭერის დაწესებაზე არ ვიცი, ამდენ არის საუბარი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მოყვარულები უკვე საუბრობენ, რომ შეიძლება ჭერი დაწესდეს, იმიტომ რომ ფეხბურთში 200 მილიონს და 250 მილიონს ეთქვენ კლუბები, რომელიც რეალურად შეიძლება არ გირდეს. მე უცებ მეგონა, რომ ქართულ კლუბებზე საუბრობთ ძალიან გავიკვირდი. იმ დროს იყო სტატისტიკა სხვათა შორის 17.7 მილიონია ქართველი ფეხბურთელების ღირებულება, ხო? ხო, 40 წლის ევროპელი ფეხბურთელის ღირებულება ყველას ერთად. ხო, ზაზამირსანა დაგოტოვებინა აშკარად სტუდიაში. და უფრო მეტად საინტერესოდ ჩაერთვებოდა, ვიდრე მე, უფრო აბსოლუტურად არანაირი რესურსი არ მაქვს, რომ რამე თემაზე ჩაგერთოთ, როცა სპორტია საუბარი. მადლობა. ხო, თან ჩვენთან ხა აი გამოძიება იყო, ხო ნახე 2010 წლის გამოძიების მიხედვით ხორვატიულ ზედა ლიგაში ჩაწყობა დაახლოებით $26,000 ჯდება. ანუ კვლევამ დაადგინა საშუალო ფასი ხორვატიაში მატჩის ჩაწყობის. ეხლა როგორ დავიჯერო, რომ საქართველოში არაფერი არ ხდება. ხო, რაღაც ჩახვალ და ბეტყვით რაღაც საჭთან ხდება ნეტა იქ თუ როგორ არის ფედერაციის დონეზე ხორვატიაში. მაგრამ ხორვატული ფეხბურთი საკმაოდ გამორჩეულია. ანუ გადასახადია ჩაწყობაზე და მაგით აკონტროლებენ. ლეგალურია ჩაწყობა. რამდენი იყო შესაბამისი შემოსავალი გადასახადებიდან და ითვლიან მე ძირს პროცენტი. ხო, და ევროპის ჩემპიონატზე მინდოდა მეთქვა, რომელიც 19 წლამდე შორის მიმდინარეობს საქართველოში. დღეს ქართველების თამაშობენ 17 საათს 20 საათს უცია და წარმატება მინდა უსურო ჩვენს გუნდს პორტუგალიასთან შეხვედრაში. ძალიან მაგრად ვითამაშეთ, მაგრამ სამწუხაროდ დავამარცხდით რიგი მიზეზების გამო, მაგრამ დღეს იმედია რომ შვედეთს დავამარცხებთ, შანსი გვაქვს გასვლის და ნახევარფინალში თამაშის. მართლაც მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული ნაკრებია საქართველოსი 19 წლამდე ფეხბურთელები თავისი მწვრთნელით და შემადგენლობით და შემართებით და წარმატებები მათ მოკლედ დღეს. ის დამრჩენია მხოლოდ რომ ამ წარმატების სურვილი შემოგგირდენ, როდესაც ქართულ გუნდზე არის საუბარი, მით უმეტეს ულწრფელად გიერთები, წარმატებას უსურვებ ქართულ ფეხბურთელებს, რომლებიც დღეს ითამაშებენ. ასევე წარმატებას გისურვებთ თქვენ დღეს ქალების ნარატივის მაყურებლებს, საქმის კურსის აქტიურ გულშემატკივრებს და თვალყურის მადევარებს. 3 საათის საქმის კურსი იქნება და 22 საათსა და 30 წუთზე გვიან საღამოს. საქმიანი დილის დასრულების შემდეგ უკვე ქალების ნარატივი გელოდებათ გვანცალაღიძესთან ერთად. ჩვენ შევხვდებით პირველზე ისევ დილის 8-ზე.